მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენ სტუმარს ბატონ იულიანე ხაინდრავას. მოგესალმებით ბატონ იულიანე არის საქართველოს ეროვნული უშროების საბჭოს მდივნის მოადგილე და მადლობა მინდა გადავხვდე ბატონ იულიანეს იმისთვის რომ მოგწანდა და გვეძლევაში შესაძლებლობა ასეთ ფორმატში განვიხილოთ კავკასიაში უსაფრთხოების გარემო. ბატონ იულიანე ალბათ პატარა პრეზენტაციას გააკეთებს და შემდეგ შეიძლება რამდენიმე კითხვას რომ უპასუხოთ, ხო? მე მინდა გთხოვოთ, შეიძლება მობილურები თუ გაქვთ ჩართული, რომ გავშოთ, რომ შეხედოთაც არ დარეკონდა. კითხვა თუ გექნებათ, თუ შეიძლება აქ რომ გამოგზანდეთ, რომ ჩვენ შეგვეძლოს ამ კითხვის ვიდეო ჩატერას, რომ შემდეგ თარგმნოთ და რა თქმა უნდა პასუხი შესაბამისად. მადლობა და ბატონ იულიანე თქვენს ნებართი თუ შეიძლება. გამარჯობა პატრიცია თანამემამულეებო, ბაიძეს. ჩვენი თემა ერთობ სპეციფიკურია საუბრის, ჩვენ შევეხებით უსაფრთხოებას და იმთავითვე უნდა გითხრათ, რომ უსაფრთხოებას სხვადასხვა განზომილება აქვს. ერთი არის ადამიანური, ინდივიდუალური თუ გნებავთ უსაფრთხოება. Ну, кучаში რო დავდივართ, თავი უსაფრთხოთ უნდა ვიგზნოთ, სახში თავი უსაფრთხოთ უნდა ვიგზნოთ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს სფერო განეკუთვნება უფრო სამართალდამცავ ორგანოებს, ისეთებს როგორიც არის პოლიცია, პროკურატურა, თქვა სასამართლო, ომბუდსმენი და ასე შემდეგ და ეს ჩვენი საუბრის მიღმა დარჩება, თუმცა გუნებრივია ეს საკითხები ყველას გვაღებს. ჩვენ ვისაუბრებთ სახელმწიფოს უშიშროებაზე. და აქვე გეტყვით, რომ ეს ის თემაა, რომლის გამოც საერთოდ სახელმწიფო როგორც ასეთი შეიქმნა, იმიტომ რომ სახელმწიფოს მისი ყველა ინსტიტუტის უწყების ზრუნვის ერთ-ერთი ძირითადი საგანი არის სწორედ ქვეყანა, მისი უშიშროება და შესაბამისად ბუნებრივია მისი მოქალაქეების უშიშროება უზრუნველყოფა ვითარებისა, როდესაც ქვეყანა ვითარდება, განიცდის პროგრესს, იმავე დროს სტაბილური არის და დაცული გარე აგრესიის აქტებისგან. ასე რომ ვაყენებთ კითხვას, იმ წამსვე ჩდება ხოლმე განცდა, რომ ნუ უშიშროება ეს არის ჯარი. რა თქმა უნდა, არის ჯარიც, მოდით ასე ვთქვათ, და ნუ ჯარი ძალიან მნიშვნელოვანი განუყოფელი კომპონენტი არის სახელმწიფოს უშიშროების და ბოლოს და ბოლოს შენ თვითონ თუ არ შეგწევს უნარი თავდაცვისა, ნუ სხვა ვინდა რატომ უნდა დაგიცვას. თუმცა ესეც რა თქმა უნდა არის ერთადერთი კომპონენტი და შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტიც კი ყოველ შემთხვევაში. Ну, модит, так сказать, შედარებით მცირე ზომის, მცირე მოსახლეობის მქონე ქვეყნებისთვის, რომელსაც თან შეზღუდული რესურსებიც აქვთ ხოლმე. არანაკლებ მნიშვნელოვანია და ვიმეორებ ისევ და ისევ, შედარებით მცირე რიცხოვანი ქვეყნების შემთხვევაში, თქვა საგარეო პოლიტიკა ქვეყნის უშიშროების უზრუნველყოფის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის და საერთოდ საგარეო პოლიტიკური პროცესების ერთ-ერთი მთავარი არსი, ეს არის სწორედ უშიშროების საკითხების უზრუნველყოფა. და ამ თემაზე და ამ საკითხის გამო იქნება მრავალი სხვადასხვანაირი და სხვადასხვა ფორმატში არსებული სახელმწიფოთა შორისი ორგანიზაციები, ნუ ყველაზე ცნობილი ეს არის გაერო და მისი უშიშროების საბჭო, და უკვე მისი სახელწოდებიდან ჩანს რა არის მისი ძირითადი ზონის საგანი. Ну, ვილაპარაკებთ იმაზე, რამდენად ართმევს თავს ამ ასე თქვათ ამოცანას, მაგრამ ფაქტია, რომ შეიქმნა. ამისთვის არსებობს ევროპაში თანამშრომლობისა და უსაფრთხოების ორგანიზაცია ეუთო, არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური და სამხედრო პოლიტიკური ალიანსები, ბლოკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ისტორიულად, ასე თქვათ, მოძლევს სახელმწიფოებს და ისტორიას. იმავდროულად, ისევ და ისევ მხოლოდ საგარეო პოლიტიკით არ შემოიფარგლება, ну, თქვათ, თავდაცვა, ანუ ჯარი და საგარეო პოლიტიკა, არც ამითი შემოიფარგლება უშიშროების, სახელმწიფოს უშიშროების თემატიკა. ჩვენ ცხოვრობთ ისეთ დროს და ვიცით და სულ მუდამ გვესმის, თქვათ, ენერგეტიკული უსაფრთხოების საკითხები. და 21 საუკუნეში, უკვე 20 საუკუნეშიც, თქვათ, წვდომა ресурсებისადმი
ქვეყნის უზრუნველყოფა ენერგორესურსებით უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის უშიშროების საერთო არქიტექტურისა, ქვეყნის მასშტაბით, რეგიონის მასშტაბით, გლობალური მასშტაბით. Тук не бавт да вицит, რომ ბევრ კონფლიქტში შეიძლება ასე ვთქვათ საჩულად მოუძებნოთ სწორედ ბრძოლა რესურსებისთვის და უპირველეს ყოვლისა ენერგო რესურსებისთვის. Ისევ და ისევ 21 საუკუნეში ცხოვრობდა ისეთი თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი უშიშროების სფეროში, როგორც არის საინფორმაციო ან ინფორმაციული, როგორც გნებავთ უსაფრთხოება. Да ჩვენ ვიცით, რომ აი უკრაინაში განვითარებული კრიზისის გამო შეიქმნა იქ მიმდინარე მოვლენების ორი ფაქტობრივად ანტაგონისტური სურათი. ერთი ის, რომელსაც ქმნიდა რუსული მედია და ყავდა თავისი მომხმარებელი, სხვათაშორის არა მხოლოდ რუსეთში და უკრაინაში, არამედ დასავლეთშიც, და მეორე, ვთქვათ, ის სურათი, რომელსაც ქმნიდა უკრაინული მედია, შეიძლება ითქვას, რომ დასავლური სურათი, დასავლური ხედვა იმისა, თუ რა მოხდა და რა გრძელდება უკრაინაში, უფრო არის ახლოს უკრაინო სურათთან, მაგრამ სრული თანხმედა იქაც არ არის. და ეს ჭიდილი, ასე ვთქვათ, აი ამ სფეროში, საინფორმაციო სფეროში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. და იმ ომში, რომელიც ჩვენ გადავიტანეთ 2008 წელს, ასევე ამ ომის კომპონენტი იყო ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ომი, ანუ მცდელობა შენი თვალთახედვის გატანისა, რაც შეიძლება ფართოდ საერთაშორისო ასპარეზზე და შესაბამისად ვთქვათ მხარდაჭერის მოპოვება ამა თუ იმ ქვეყნის საზოგადოებრივი აზრის მიერ, ვთქვათ მთავრობის მიერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქვეყნის უშიშროების განუყოფელი კომპონენტი არის მაგალითად ეკოლოგიური უსაფრთხოება. Да, ну, аде амас майнда-майнц, ასე ვთქვათ, დიდი ყურადღება ექცეოდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც განვითარდა, ვთქვათ, ინდუსტრია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბუნებრივია, ჩვენ ყველანი ადრე თუ გვიან, დაგვიანებით თუ დროულად, მაგრამ დავფიქდით ამ პრობლემაზე და მაგალითად კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით გლობალური კონფერენციები და გადაწყვეტილებები და იქ რეზოლუციების მიღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის, ასე ვთქვათ, გლობალური, რეგიონული თუ ეროვნული უშიშროების განუყოფელი მომენტი. ჩვენ დროს კიდევ ერთი სერიოზული კომპონენტი გაუჩნდა სახელმწიფოს უშიშროებას, ეს არის ეგრეთ წოდებული კიბერ უსაფრთხოება, ანუ ქვეყნის ინსტიტუტების დაცვა და ვინაიდან ყველაფერი კომპიუტერიზებული არის თანამედროვე ეპოქაში, აი ამ სისტემების, სერვერების, კავშირგაბმულობის დაცვა, ვთქვათ, გარე ჩარევისგან, ხაკერული შეტევებისგან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ადვილი წარმოსადგენი არის, რომ ვთქვათ, ერთი რომელიმე სამინისტროს სერვერიც კი რომ გამოიყვანა მწყობრიდან, როგორი ქაოსის გამომწვევი არის ეს, რომ არაფერი ვთქვათ, რომ ისეთი მიზნობრივი იერიში მიიტანონ, ვთქვათ, საგარეო უწყების სერვერზე, ან თავდაცვის უწყების სერვერზე, ან კომბინირებულად და სხვა და სხვა. ამ ასპექტების ჩამოთვლა კიდევ შესაძლებელია, ისევე როგორც შესაძლებელია თქმა იმისა, რომ პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო სტრუქტურა ამა თუ იმ კუთხით შეხებაშია ქვეყნის უშიშროების პრობლემატიკასთან, იმიტომ რომ თქვათ, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც ნუ პირველი შეხედვით, ნუ ვითომ რა ახლა უშიშროებასთან რა შეხება აქვს, რა თქმა უნდა აქვს, იმიტომ თქვათ, კრიზისურ ვითარებაში, საგანგებო მდგომარეობაში, საომარი მდგომარეობაში, ნუ ქვეყანას უნდა კონდეს რაღაცა მარაგი და რეზერვი, რომ რაღაცა დროის განმავლობაში საკუთარი თავი უზრუნველყოს, თქვათ, თუ მისი მის ტერიტორიაზე მიმდინარეობს, ვთქვათ, საომარი მოქმედებები, თუ მისი საზღვრები არის ბლოკირებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სპეციალური სამსახურები არსებობს, რომლებიც ყველა ქვეყანაში, რომლებიც მუშაობენ მიზნობრივად და სწორედ ქვეყნის უშიშროების უზრუნველყოფაზე, ისეთები, როგორიც ნუჯარი ვახსენეთ, ვთქვათ, დასაწყისში, მაგრამ ისეთი, როგორიც არის დაზვერვა და კონტრდაზვერვა.
განსხვავებული ფუნქციები არის, თუ დაზვერვის ძირითადი სამოქმედო არეალი ეს არის, ასე ვთქვათ, უცხოეთის ქვეყნები და ინფორმაციის მოპოვება და დროული მიწოდება სახელმწიფო სტრუქტურებისთვის და გადაწყვეტილებების მიმღებთა პირებისა და ინსტიტუტებისთვის იმის თაობაზე, რამე ხომ არ მზადდება, რამე საფრთხეები, რისკები, დამატებითი ხომ არ გაჩნდა, კონტრდაზვერვა პირიქით მუშაობს სხვა ქვეყნების, ასე ვთქვათ, სადაზვერვო სამსახურების ძირითადად, ასე ვთქვათ, პრევენციაზე, შიდა არეულობების და კრიზისების პრევენციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადი თემა ჩვენი დღევანდელი საუბრისა, როგორც ჩვენ განსაზღვრეთ, ეს არის უშიშროების გარემო და ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, კომპონენტი, იმიტომ რომ საბოლოო ანგარიშით ქვეყანა და მისი მოსახლეობა შესაბამისად მაშინ გრძნობენ თავს. უსაფრთხოდ, როდესაც სახალბიელო გარემო არის, როდესაც უშუალო სამეზობლოდან არელი, ასე ვთქვათ, რაღაცა უსიამოვნო სიუპრის, როცა მოგვარებული გაქვს მათთან ურთიერთობები, როდესაც გაქვს, ასე ვთქვათ, საერთო პროექტები, განვითარების საერთო გზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ისევ და ისევ 21 საუკუნეში თეორიულად შესაძლებელი არის, რომ არ ვიცი, რომელიღაცა შორეულმა სახელმწიფომ თქვათ, ეს საჰაერო თუ საზღვაო დესანტი გამოსვას, თქვათ, საქართველოში და აწარმოოს მის წინააღმდეგ საომარი მოქმედებები, მაგრამ რეალურად ჩვენ გვესმის, რომ ასეთი საკითხი უფრო თეორიული ხასიათის არის, თუმცა კი ამბობენ, რომ თქვათ, სახელმწიფოს ისეთ ორგანოში, როგორიც არის გენერალური შტაბი, თქვათ, უნდა არსებობდეს მით უმეტეს ძლევამოსილი სერიოზული რეგიონული ძალის, ან გლობალური ძალის სახელმწიფოში უნდა არსებობდეს გეგმა, რომ თქვათ, შვეციის გენერალურ შტაბში უნდა იყოს სამოქმედო გეგმა, თქვათ, ლიბიაში დესანტის გადასხმის შემთხვევაში. მაგრამ ვიმეორებ, ისევ და ისევ შედარებით მცირე ქვეყნებს ასეთი ამოცანა, რა თქმა უნდა, არ უდგათ, მათთვის მთავარია საკუთარი უშიშროების უზრუნველყოფა. ამ თვალსაზრისით ვნახოთ, რა ხდება სამხრეთ კავკასიაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და სიმარტივისთვის სამი სახელმწიფო სამხრეთ კავკასიაში, საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, წარმოვიდგინოთ ეს სამკუთხედი, თბილისი, ბაქო, ერევანი და ვნახოთ, რა ხდება ამ სამკუთხედში. ახლა ყველაზე მარტივი და იმავდროულად ყველაზე მტკივნეული არის, თქვათ, საუბარი ერევანსა და ბაქოს შორის ურთიერთობებზე. მარტივი არის, იმიტომ რომ ეს ურთიერთობები არსებობს, მტკივნეული არის, გასაგებია რატომაც, იმიტომ ამ ურთიერთობების არსებობა ან არსებობა იმ ფორმითაც, რომლებითაც ეს ურთიერთობები ახლა არის და ეს ახლა მოგახსენეთ, ძალიან დიდი პრობლემა არის და ძალიან დიდი გამოწვევა არის რეგიონული, არ მიყოლოს ხოლმე ამ სიტყვის ხმარება სამხრეთ კავკასიასთან დაკავშირებით, მაგრამ ლაკონურობისთვის ვიტყვი, მთავარი გამოწვევა არის, იმიტომ ეს არის სახელმწიფოთა შორის კონფლიქტი, მე მის, ასე ვთქვათ, ფესვებში, გენეზისში, განვითარებაში და ასე ვთქვათ არ შევალ, მაგრამ ფაქტი არის, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დღეს რაც არსებობს, ეს არის ეგრეთ წოდებული აცომისა და აცმშვიდობის მდგომარეობა. მას შემდეგ, რაც საომარი ფაზა კონფლიქტის ყარაბახის გარშემო დასრულდა 1994 წელს, აი ეს ვითარება გვაქვს, ხანდახან მას გაყინულ კონფლიქტსაც უძახიან, ეგ ჩემის აზრით არასწორი მიდგომაა, იმიტომ გაყინული არაფერი არსებობს, ხოლო შემთხვევაში იმ შემთხვევაში, მაშინ როდესაც აბსოლუტურ ნულთან არა გვაქვს ტემპერატურულთან საქმე, ჩვენ ვიცით, რომ პროცესები მიმდინარეობს, ესკალაცია ხდება, აი გუშინდელი ფაქტი, ძალიან შფოთვარე გაზაფხული იყო ამ თვალსაზრისით მსხვერპლით და ორივე მხარეს და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ომის რეციდივამდე საქმე ჯერჯერობით არ მიდის. მნიშვნელოვანწილად ეს განპირობებული არის ორი ფაქტორით, ერთი ეს არის დაახლოებითი სამხედრო პარიტეტი ორ ქვეყანას შორის, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება არ მალავს იმას, რომ თუ სამშვიდობო მოლაპარაკებებმა შედეგი არ გამოიღო, მას შეუძლია მიმართოს
ძალას, მაგრამ ნუ ძალას მაშინ მიმართავენ ხოლმე. ოდესაც ასე ვთქვათ, გაქვს შანსი რომ შესაძლებლოთ შემოატრიალო ვითარება, ასეთი მდგომარეობა არის, მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანის სამხედრო ბიუჯეტი აღემატება სომხეთის მთლიან სახელმწიფო ბიუჯეტს. მაგრამ ვიმეორებ, სამხედრო პარიტეტი არსებობს. და მეორე ფაქტორი არის ის, რომ საერთოდ საერთაშორისო თანამეგობრობას და განსაკუთრებით პროგრესულ დასავლურ დემოკრატიულ საერთაშორისო თანამეგობრობას არ უყურებს, ასე ვთქვათ, ომები და ნუ შეძლების დაგვარად ყველაფერს აკეთებენ ხოლმე ომების პრევენციისათვის და ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ასე ვთქვათ, როგორც ბაქოს, ასევე ერევნის მიმართულებით შესაბამისი ასე ვთქვათ სიგნალები მიდის და ორივე სახელმწიფო ბუნებრივია ანგარიშს უწევს საერთაშორისო თანამეგობრობის პოზიციას, წამყვანი ქვეყნებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების პოზიციას. ახლა მე თავს ვერ დავდებ, რომ ეს მუდმივად ასე გაგრძელდება, მაგრამ დღესდღეობით ვითარება ასეთია. Ну, ამ დგომარეობამ გამოიწვია ის, რომ საზღვარი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ჩაკეტილია, ეკონომიკური ურთიერთობები არის, დიპლომატიური ურთიერთობები ბუნებრივი არის და აი გვაქვს ის, რასაც ყველაზე ხშირად უწოდებენ სწორედ არც ომისა და არც მშვიდობის მდგომარეობას. ცხადია, რომ ამ ვითარებაში საქართველო, ну, მოდით ასე ვთქვათ, პიკანტურ მდგომარეობაში არის, იმიტომ ეს სომხეთის და აზერბაიჯანის ჩვენი უახლოესი მეგობრები არიან, მეზობლები არიან, ბუნებრივია და ეს მეზობლობა ასე ვთქვათ არ შეიცვლება არასოდეს. და წლების მანძილზე ფაქტობრივად დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან საქართველოს უხდებოდა ძალიან ფრთხილი, აწონდაწონილი პოლიტიკის გატარება თავის ორივე უშუალო და უახლოეს მეზობელთან, სწორედ იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა გადახრა ან იქით, ან აქეთ არ დაეშვა. რატომ არ უნდა დაეშვა ეს გადახრა, ეხლა ვერ მოგახსენებთ, იმიტომ ორივე ქვეყანასთან საქართველოს ძალიან სერიოზული კავშირები და ინტერესთა თანხმედა გვაქვს. Ну, აზერბაიჯანთან შემთხვევაში ეს მარტივია და რომ იყვიან ასე ვთქვათ ზედაპირზე დევს, აზერბაიჯანი არის ქვეყანა, რომელიც მდიდარია სწორედ ენერგორესურსებით, გაზი, ნავთობი. აზერბაიჯანს სჭირდება ამ ენერგორესურსების მსოფლიო ბაზაზე ტრანზიტის და ტრანსპორტირების გზები და ну и се мохда ам темас ჩვენ ცოტა მოგვიანებით უფრო დაწვილებით დაუბრუნდებით რომ ფაქტობრივად საქართველოს გახდა უალტერნატივო გზა აზერბაიჯანისთვის ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ სომხეთთან საზღვარი ჩაკეტილია დიპლომატიური და სხვა ტიპის ურთიერთობები არსებობს ხოლო რუსეთთან და ირანთან აზერბაიჯანის ურთიერთობების თავისებურებებზე ცოტა ქვემოთ მოგახსენეთ ამდენად ეს არის შეიძლება ითქვას არამხოლოდ ეკონომიკური ინტერესების თანხმედა, არამედ გარკვეულწილად პოლიტიკური ინტერესების თანხმედაც, იმიტომ რომ სწორედ ამ ენერგორესურსებმა, მათმა ტრანზიტმა, მათმა ტრანსპორტირებამ კასპიის ზღვიდან თქვა შავ ზღვამდე თუ ხმელთაშუა ზღვამდე გამოიწვია მსოფლიოს ინტერესი, ასე ვთქვათ, ამ რეგიონის მიმართ და იქ სადაც არსებობს მსხვილი ეკონომიკური ინტერესი, როგორც წესი ჩნდება ხოლმე პოლიტიკური ინტერესიც. გარკვეული თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ეს პოლიტიკური ინტერესი განაპირობებს იმას, რომ თქვათ, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ომის რეციდივი არ ხდება, იმიტომ რომ არავინ არ არის დაინტერესებული, რომ ეს სატრანზიტო გზები და კომუნიკაციები დადგეს დარტყმის ქვეშ და მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანის წილი ახლა ძალიან მაღალი არის,
ამ სოფლიო ბაზარზე ენერგომატარებლების რესურსების მიწოდების თვალსაზრისით მაინც ასე ვთქვათ ანგარიშ გასაწევია და მაშინ როდესაც ყველა მსოფლიოში ზრუნავს იმაზე რომ დივერსიფიკაცია მოახდინოს ასე ვთქვათ თან საკუთარი თავის ენერგომომარაგების ანუ კონდეს რამოდენიმე წყარო ალტერნატიული წყარო ენერგიის მიღებისა სწორედ უშიშროების პრობლემატიკიდან გამომდინარე ეს რეალური ფაქტორი არის და მან მნიშვნელოვან წილად განაპირობა ვიმეორებ იმავე დასავლეთის ინტერესი რეგიონის მიმართ. საქართველოს-სომხეთის ურთიერთობებზე მე ხშირად მისვამენ კითხვას, სომხეთის ინტერესი გასაგები არისო და სომხეთის ინტერესი მათ რაც გასაგები არის რამდენადაც იმ ვითარებაში, როდესაც სახმელეთო საზღვარი რუსეთთან სომხეთს არ აქვს, აზერბაიჯანთან მისი საზღვარი ჩაკეტილია, თურქეთ-სომხეთის ურთიერთობა თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, მაგრამ ამაზეც ამ საკითხსაც შევეხები მე ცოტა ქვემოთ, ფაქტობრივად საქართველოს უალტერნატივო გზა არის სომხეთისთვის, პირველ ყოვლისა მისი ტვირთბრუნვის თვალსაზრისით და სხვადასხვა შეფასებით სამი მეოთხედიდან ოთხ მეხუთედამდე ტვირთებისა, ტვირთბრუნვისა, სომხეთისა მოდის საქართველოზე, მის რკინიგზაზე, მაგისტრალებზე და პორტებზე. არსებობს, მე ვფიქრობ, პოლიტიკური მოსაზრებაც კიდევ, მიუხედავად ყველაფრისა, რაც მოხდა სომხურ, თქვათ, პოლიტიკაში, ნუ დაწყებული მოდით ათვლის წერტილად ავიღოთ შაშენდელი წლის 3 სექტემბერი, როდესაც მოგეხსენებათ სომხეთმა ბევრისთვის მოულოდნელად ასე ვთქვათ იცვალა გეზი, იმ დროს როდესაც წლების მანძილზე საქართველო და სომხეთი ფაქტობრივად ფეხდაფეხ მიყვებოდნენ ერთმანეთს ევროკავშირთან ასოცირების მიმართულებით, 3 სექტემბერს შაშანდელი სომხეთის პრეზიდენტმა სხვა გადაწყვეტილება მიიღო და სომხეთი წავიდა საბაჟო კავშირზე და ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირში ინტეგრაციის გზით. მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ სომხეთში და ყოველ შემთხვევაში მის პოლიტიკურ კლასში შენარჩუნებული არის ინტერესი იმის მიმართ, რომ მისი უშუალო მეზობელი, მისი კეთილი მეზობელი, ასე ვთქვათ, მჭიდროდ იყოს ასოცირებული, ინტეგრირებული ევროპასთან, დასავლეთის სამყაროსთან და ასე ვთქვათ, სომხეთი ესაზღვრებოდეს ევროპული ტიპის და არა სხვა რომელიმე ტიპის ქვეყანას. ამიტომ აქაც ეს ინტერესები სომხეთიდან საქართველოს მიმართ, ასე ვთქვათ, ცხადია. საკითხავია, ვიმეორებ ის, რაც მე ხშირად მესმის, რაში მდგომარეობს საქართველოს ინტერესი და რატო უფრთხილდება საქართველო აი ასეთ დაბალანსებულ პოლიტიკას ბაქოსა და ერევანს შორის, თავს უფლებას არ აძლევს, ასე ვთქვათ, არავითარი გადახრისა და ცდილობს და უნდა ითქვას გამოზდის, ავითარებს და საკმაოდ დინამიკურია ქართულ-სომხური ურთიერთობები და ასე ვთქვათ ვიზიტებიც, ვიზიტების გასვლა, გამოსვლა სახელმწიფო დონეზე ძალიან ხშირია. Ну, мы пикроп имитомац матричио სომხეთმა შეიქმნა репутация, როგორც საქართველოს საიმედო და ლოიალურმა მეზობელმა. მთელი ამ შფოთვარე წლების მანძილზე და ჩვენ სულ შფოთავთ აქა და დალაგებული და სტაბილური, ну, ასე ვთქვათ, მშვიდი და უდარდელი ვითარება ამ ქვეყანაში ჩვენ არასდროს არ ქონია. მოყოლებული ვთქვათ 91-92 წლის ზამთრის გადატრიალებიდან საქართველოში, როდესაც დამხობილ იქნა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი გამსახურდია, მან თავშესაფარი, დროებითი თავშესაფარი ყოლა სომხეთში, საიდანაც შემდეგ გადავიდა გროზნოში და მთელი ეს ვითარება
აეული ვითარება, მოდით თქვა პირდაპირ საქართველოში სომხეთს აუცილებლია რომ გამოეყენებინა თავის ინტერესებისთვის, ამე პოლიტიკური სპეკულაციებისთვის და ზეწოლისთვის და ასე შემდეგ. შეიფარა, ცოტა ხნით შეიფარა და სწორედ მოიქცა და მალევე, ასე ვთქვათ, მისი იქ ყოფნისგან განთავისუფლდა და ესეც ჩემი აზრით სწორი საქციელი. მეორე კრიზისი იყო მნიშვნელოვანი საქართველოსთვის 93 წლის შემოდგომა, როდესაც დაეცა სოხუმი, როდესაც ფაქტობრივად დაიშალა ქართული არმია, თუმცა მას მაინდამაინც არმიასაც ვერ უწოდებდით, მაშინ ის რაც იყო საქართველოში, ასე ვთქვათ, შიდა დაპირისპირების სამთუნებო სამოქალაქო ომის ელემენტები გაჩნდა და იმ ძალიან ასე ვთქვათ თუ ვითარებაშიც სომხეთს აუცდია ამ ვითარების გამოყენება ვთქვათ თავისი ინტერესებისთვის, საქართველოს დაშანტაჟებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2008 წელი საქართველოს განიცდის რუსეთის მხრიდან აგრესიას, ნუ ორი არათანაზომადი სახელმწიფოს ომი მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ხანმოკლე. მაგრამ ამ პერიოდშიც მიუხედავად იმისა, რომ სომხეთმა იზარალა, იმის გამო და იზარალა საკმაოდ მნიშვნელოვნად, 700 მილიონად იყო შეფასებული იზარალი, რომელიც განიცადა სომხეთმა, იმის გამო და დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში იყო გადაჭრილი ის მაგისტრალები, რომელიც აკავშირებს აღმოსავლეთ საქართველოს დასავლეთთან და შესაბამისად სომხეთს, ვთქვათ, ბათუმისა და ფოთის ნავსადგურებთან, ну გადაიტანა, ასე ვთქვათ, ეს სომხეთმა და უფრო მეტიც. იმ დროს, როდესაც საქართველო განიცდიდა, ასე ვთქვათ, ამ აგრესიას სომხეთის ტერიტორიაზე განლაგებული გიუმის რუსული ასმეორის სამხედრო ბაზა არ მოქმედებულა საქართველოს წინააღმდეგ. და უფრო შორსაც წავიდეთ, მას შემდეგ, რაც რუსეთმა მალევე აღიარა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, სომხეთი მის გზას არ მიჰყოლია, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ რუსეთის მხრიდან შესაბამისი ზეწოლა ოფიციალურ ერევანზე იქნებოდა, არა მხოლოდ ერევანზე, სავარაუდოდ მის პარტნიორებზე ოდაკაბეში და დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში, მაგრამ ვიმეორებ, სომხეთი არ წასულა ამ გზით ისევ და ისევ მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, სომხეთს აქვს ყარაბაღის პრობლემა, ყარაბაღი არ არის არავის მიერ აღიარებული და ვთქვათ, შეიძლებოდა ფიქრი იმაზე, რომ თუ წავიდოდა ვთქვათ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარებების სერია, მე შესაძლოა დღის წესრიგში ვთქვათ ყარაბაღის საკითხიც დამდგარიყო, მაგრამ სომხეთს ეს არ გაუკეთებია და ვიმეორებ, ისევ და ისევ დაადასტურა, რომ საქართველოსთან კეთილმეზობლობა, სტაბილური განვითარებადი კეთილმეზობლობა მას სერიოზულად, ასე ვთქვათ, უღირს. შესაძლოა კიდევ სხვა ფაქტორებზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ ბუნებრივია, შეგვიძლია არ აღნიშნოთ ის სიახლოვე, რომელიც ჩვენ შორის არსებობს. ჩვენ შეგვიძლია რამდენიც გინდათ იმდენი ანეკდოტები მოუყვეთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთზე, ესე როგორც წესი ხდება მეზობელ და სწორედაც რომ ახლო, ასე ვთქვათ, ერთ შორის. ჩვენ შეიძლება ვიქეკებოდეთ ჩვენ ისტორიაში, იქონდეთ მოიპოვებოდეს, ასე ვთქვათ, რაღაცა საკითხები, სადაც განსხვავებული თვალსაზრისი არის, ჩვენ შეიძლება ქონდეს რაღაცა სადავო ეკლესიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ რომ მოვიხედოთ, მაინც აღმოვაჩენთ, რომ ერთმანეთზე უფრო ახლო, უფრო გასაგები არავინ არ ყავს დედამიწის ზურგზე. და მიუხედავად იმისა, ვიმეორებ, რომ ანეკდოტებს ხალისიანად ყვებით, მე მგონი სადღაც შიგნით საქართველოშიც და სომხეთშიც ეს ფაქტორი არის გაცნობიერებული. მე ვფიქრობ, რომ ეს არის რაღაცა მუდმივ მოქმედი ფაქტორი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში სომხურ დიასპორას აქვს სერიოზული რესურსი, რომ ეს ფაქტორი სულ იყოს, ასე ვთქვათ, ზედაპირზე და სულ სათანადოდ იყოს გაცნობიერებული, როგორც ქართულ, ასევე სომხურ
საზოგადოებებში. ბატონ ივლიანე, უკაცრავად თქვენ ანეკდოტები ძალიან გამახსენდა ამ კაცის პოლიტიკური კარიერა. ეს ანეკდოტია. ანეკდოტი შეეტი. Я её Азербайджанцам тоже рассказываю. А ეს ვითარება გვაქვს ჩვენ დღეს სამხრეთ კავკასიაში და რა თქმა უნდა უშიშოების გამოს თვალსაზრისით ეს არის სასიამოვნო ვითარება, იმიტომ რომ აც ომისა და აც მშვიდობის მდგომარეობა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ოკუპირებული აფხაზეთი და რუსეთის სამხედრო ბაზები აფხაზეთშიც და სამხრეთ ოსეთშიც და სწორედ ასე გავდივართ ჩვენ ამ უსაფრთხოების გამოს შემდეგ დონეზე. ეს არის ჩვენი გარესამეზობლო, მოდით ამას ასე უწოდოთ, იმიტომ სამხრეთ კავკასია მაინც ეს არის ეს სამი სახელმწიფო და აი ეს სამკუთხედი, რომელიც შემოგთავაზეთ თბილისი, ბაქო, ერევანი, აი ეს სამკუთხედი ახლა ჩავსვათ უფრო დიდ სამკუთხედში, რომელიც იქნება მოსკოვი, ანკარა და თეირანი. და იმ წამსვე ვითარება დამძიმდება და გათულდება ისე, რომ მეტი არ შეიძლება. იმ თავით ვიტყვი, რომ მე არ შეუდგები იმ ურთიერთობების დახასიათებას, რომელიც არსებობს მოსკოვსა და ანკარას, მოსკოვსა და თეირანს და თეირანსა და ანკარას შორის. ეს მრავალსაუკუნოვანი რთული ურთიერთობები არის და სამხრეთ კავკასია იყო ერთ-ერთი ასპარეზი ამ სამი ძლიერი სახელმწიფოს კონკურენციისა და ამ კონკურენციის, ასე ვთქვათ, მძიმე თვითი ჩვენ ვიწვნიეთ ჩვენ საკუთარ თავზე. ამ ურთიერთობების თემაზე ტომები კი არის, ბიბლიოთეკები არის დაწერილი და ასე ვთქვათ იმისთვის, რომ ძალიან არ გავათულოთ ვითარება, ვერზე დავტოვოთ ეს ურთიერთობები ამ სამ დიდ, ну, модит, вкват регионул залас шорис, имитом, раткомунда русетиц, туркетиц да иранец претензия сацхадебен ам имазе, რომ არიან როგორც მინიმუმ რეგიონული განწყობილების მქონე ძალები და ასეთები არიან კიდეც. ნახოთ რა ურთიერთობები არის სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოს შორის, მოკლედ რაткомунда და აი ამ ჩვენ უშუალო სამეზობლოს შორის. მეტი სხვა სახელმწიფო არც სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოს არ ესაზღვრება. Ну, საქართველოს და რუსეთის ურთიერთობები მოგეხსენებათ. Ну, თლათ ვერ შევადარებ, თქვათ, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობას, არც ომისა და არც მშვიდობის ვითარებას, ამას რა თქმა უნდა არ ვიტყვი, მაგრამ 2008 წლის ომის შემდეგ, ანუ ომი მოხდა ორ სახელმწიფო შორის, დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილი არის. Ну, მოკლედ მეტი უოესი რა უნდა იყოს კი ბოლო წლებში, მას შემდეგ რაც საქართველოში შეიცვალა ხელისუფლება, რაღაცა გაუმჯობესება, ასე ვთქვათ, მოხდა. რიტორიკის სიმწვავემ დედაქალაქებიდან ერთმანეთის მიმართ რა თქმა უნდა იკლო, რაღაცა ჰუმანიტარული და სავაჭრო კავშირები აღდგა, მაგრამ იმ ვითარებაში, როდესაც არის მკაფი, ასე ვთქვათ, წითელი ხაზები ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში, რაღაცა გარღვევა, პოზიტიური გარღვევა ნამდვილად არ ჩანს ჰორიზონტზე. ეს წითელი ხაზები არის დამოკიდებულება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის პრობლემების მიმართ, საქართველო თავის შემადგენელ ნაწილებად მიიჩნევს და ამაში მას მსოფლიო თანამეგობრობის უდიდესი უმრავლესობის მხარდაჭერა აქვს. რუსეთმა აღიარა მათი დამოუკიდებლობა და კიდევ სამ ქვეყანამ და ამითი აღიარების პროცესი შეწყდა. მოგეხსენებათ, საქართველო მინისტრაფის ნატოსკენ და რუსეთი კატეგორიულად წინააღმდეგია ამისა, საქართველო მინისტრაფის ევროკავშირისკენ და რუსეთი შეიძლება ითქვას კატეგორიულად წინააღმდეგი არის ამისაც და ვთქვათ უკრაინის, მოლდოვის და საქართველოს მაგალითი ამასაც მიანიშნებს და აი ეს ვითარება გვაქვს და ვიმეორებ, რაღაცა გარღვევა აქ მოსალოდნელი არის, იმიტომ არც ერთი მხარე არაპირებს თავისი პოზიციების დათმობას და როგორ განვითარდება მოვლენები საქართველოს ევროატლანტიკური კურსის წარმატებით
ისი მედიდი იმედი მაქვს განვითარების შემთხვევაში პროგნოზირებას არ დავიწყებ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს არის მთავარი საგარეო პოლიტიკური გამოწვევა საქართველოსთვის. ანკარასთან თბილისს კარგი ურთიერთობა აქვს, შეიძლება ითქვას, რომ თურქმენეთმა გარკვეულწილად დაიკავა ის ნიშა, რომელიც საქართველოში გამოათავისუფლა რუსეთმა თავისი საქართველოს მიმართ არაკეთილ მეზობლური პოლიტიკის მიმართ და ეს, ასე ვთქვათ, სივრცეები, რომელიც გაჩნდა თურქეთმა საკმაოდ წარმატებულად დაიკავა. თურქეთი არსებითად საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორი არის, საქართველოსა და თურქეთ შორის უვიზო მიმოსვლა არის, ამ ბოლო დროს რაღაცა, ასე ვთქვათ, გამკაცრდა, მაგრამ პრინციპში ეს უაღრესად ლიბერალური რეჟიმი არის. თურქეთი არის ნატოს წევრი ქვეყანა და ამ თვალსაზრისით სერიოზულ დახმარებას უწევს საქართველოს, თუმცა ჩვენ ვიქნებით გულუბრყვილოები თუ ვიტყვით, რომ ეს, ასე ვთქვათ, მხოლოდ ქველმოქმედება მოდის. საერთოდ პოლიტიკაში ქველმოქმედება არ მუშაობს ხოლმე, პოლიტიკა სხვა პრინციპებზე არის აგებული, თურქეთს აქვს თავისი ინტერესები და თურქეთი გეგმაზომიერად ახორციელებს კიდეც ამ ინტერესებს, უბრალოდ მოსაძებნი არის, ასე ვთქვა, გონივრული ბალანსი, როდესაც თურქეთის ასეთი აქტიური ყოფნა, ასე ვთქვა, საქართველოში არც ერთი კუთხით არ დააზარალებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. ირანთან საქართველოს საერთო საზღვარი არ აქვს. ირანს მოგზალებული ადგილი უჭირავს საქართველოს პოლიტიკაშიც და ტვირთბუნვაშიც, ვთქვათ, მე მგონი დაახლოებით 1% მოდის მხოლოდ ირანზე ტვირთბუნვისა, საქართველოს საგარეო ვაჭრობისა საქართველოსთან. სხვადასხვა ფაზები იყო საქართველოსა და ირანს შორის ურთიერთობისა. მომავალი ამ ურთიერთობისა მნიშვნელოვანად წილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ დალაგდება თუ ურთიერთობები დასავლეთსა და ირანს შორის, ამ ირანის ბირთვული პროგრამის გარშემო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თუ ირანის წინააღმდეგ მოიხსნა ის ემბარგო, სანქციები, რომელიც დასავლეთს აქვს შემოღებული, ეს მომასწავებელი არის გარკვეული გააქტიურებისა საქართველოს ირანს შორის ურთიერთობებისა, მაგრამ ვიმეორებ აქ რაღაცა, ნუ საერთო საზღვარიც არ არის და თქვა განსაკუთრებული აქ მოსალოდნელი არაფერი არის. ვიმეორებ, თუ ირანი შეარდილებს, ასე ვთქვა, თავის კურს, თავის შეხედულებას დასავლეთზე და შესაბამისად დასავლეთიც ირანის მიმართ შეცვლის თავის ძალიან კაცს პოლიტიკას, ნუ გარკვეული გამოცოცხლება არის მოსალოდნელი, მაგრამ მეტი არაფერი. სომხეთის შემთხვევაში ისევ და ისევ ყველაზე მარტივი ერთი შეხედვით საუბარი არის თურქულ-სომხურ ურთიერთობებზე. დიპლომატიური ურთიერთობები არ არსებობს, უბრალოდ ეს ურთიერთობები არ დამყარებულა მას შემდეგ, რაც სომხეთმა აღიდგინა დამოუკიდებლობა. რა პრობლემები არის აქ გასაგებია? ეს არის ყარაბაღის გარშემო კონფლიქტის მოუღებლობა, სადაც თურქეთი, მე ვიტყოდი, ბუნებრივად მხარს უჭერს მის მონათესავე აზერბაიჯანს და ეს არის ოსმალეთის იმპერიაში ტრაგიკული, ასე ვთქვათ, მოვლენებისა და აქ ვერ ხერხდება ამ თემაზე ქვეყნების პოზიციების დაახლოება, თუმცა 2009-10 წელი გარკვეულწილად იმედის მომცემი იყო. ალბათ გახსოვთ ეგრეთ წოდებული საფეხბურთო დიპლომატია, ციურიხის ოქმები და ასე შემდეგ, როდესაც გაჩნდა მოლოდინი იმისა, რომ აქ შეიძლება რაღაცა პრინციპული მოხდეს. ეს არ მომხდარა, ბევრი მიზეზი არის, ორი მთავარი მე დავასახელე, მაგრამ ბუნებრივია სხვა მიზეზებიც და სხვა ქვეყნების ინტერესებიც არსებობდა. რამოდენიმეჯერ კიდევ იყო რაღაცა ჟესტები ხან ერთი მხრიდან, ხან მეორე მხრიდან, მაგრამ აქაც თითქოს ახლო მომავალში რაღაცა გარღვევა აჩენს, მით უმეტეს, რომ მომავალი წელი 2015 წელი არის, 100 წელი
იმ ტრაგიკული ასე ვთქვათ მოვლენებისა და ამ ფონზე მე ვფიქრობ რთული არის ამ გარღვევის მოლოდინი. ირანთან სომხეთს კარგი ურთიერთობა აქვს, კეთილმეზობლური, ხანდახან ამ სტრატეგიულ პარტნიორობასაც უძახიან და როდესაც იხსენებენ იმ ძიმე წლებს, როდესაც საქართველოში იყო არეულობა, სომხეთი იყო ომის მდგომარეობაში აზერბაიჯანთან, თურქეთთან იყო დახოლული საზღვარი, ის გზა, რომელიც გადიოდა ირანზე, სიცოცხლის გზასაც კი უძახდნენ. თქვა სომხეთში ეს მნიშვნელოვანი გზა იყო მათლაც, ურთიერთობები ქვეყანას შორის ეხლაც საკმაოდ დინამიური არის. თქვათ სავაჭრო ურთიერთობები საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის, თუმცა ნუ ამ მიმართულებაზეც ნუ რაღაცა ასე ვთქვათ ზღვარი, რაღაცა ლიმიტები თითქოს ჩანს. ნუ სომხეთი ასე ვთქვათ ირანისკენ ვერ შემოგვრუნდება, ეს ტიპოლოგიურად განსხვავებული სახელმწიფოები არის, ქვეყნები, მენტალიტეტი მნიშვნელოვნად განსხვავებულია, თუმცა რა თქმა უნდა სომხეთიც და ირანიც იზრდებიან და მე მგონი ყველა შანსი აქვს, რომ კეთილმეზობლობა შეინარჩუნონ. ყოველ შემთხვევაში ირანის ну нейтралური პოზიცია მოდით ასე ვთქვათ ყარაბაღის კონფლიქტში სომხეთისთვის დამაიმედებელია და ვინაიდან ამ პოზიციის რევიზია ამ წლების მანძილზე არ მოხდა სომხეთი განიხილავს ირანს როგორც სტაბილურ და საიმედო პარტნიორს. სომხეთ-რუსული თემა ფართო თემა არის. ფართო თემა არის, იმიტომ რომ მე ვახსენე შაშანდელი თქვათ 3 სექტემბერი შეიძლება ითქვას, რომ რუსეთის პოზიციები სომხეთში ძალიან ძლიერი არის, ძალიან ძლიერი არის სამხედრო თვალსაზრისით, ძლიერი არის პოლიტიკური თვალსაზრისით, ძლიერი არის ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. რუსეთი სომხეთის მიერ განიხილება სტრატეგიულ პარტნიორად და მთავარ მოდით ვთქვათ იმედად უშიშოების კუთხით. შესაბამისად სომხეთიც განიხილება რუსეთის მიერ თავის სამხრეთ კავკასიაში თავისი გავლენის ძირითად ბაზად, არა მხოლოდ სამხედრო ბაზად, არამედ გავლენის ასე ვთქვათ ბაზადაც. ურთიერთობები ძალიან მჭიდრო არის და ისევ და ისევ უშიშოების პრობლემის გამო, რომელიც ძირითადად ყარაბაღთან არის დაკავშირებული, არ ჩანს ასე ვთქვათ ამ ურთიერთობების გადასინჯვის შესაძლებლობა, ყოველ შემთხვევაში ახლო და საშუალო ვადიან პერსპექტივაში. და ბოლოს აზერბაიჯანი და მისი ურთიერთობა აი ამ გარესამყაროსთან. აზერბაიჯანელების სიახლოვე თურქებთან ასე ვთქვათ მოგეხსენებათ, აზერბაიჯანში აი დამოუკიდებლობის პირველ წლებში იყო ასეთი იდეაც კი, რომ ერთიერი ორი სახელმწიფო, ანუ ჩვენო ერთიერი ვართო, მაგრამ ნუ შეიძლება ახლა არაბებს თუ ბევრი სახელმწიფო აქვთ, რატო არ შეიძლება რომ აქ იყოს თურქეთი, აი იყოს აზერბაიჯანი, მაგრამ ეს ამ იდეას განვითარება აკონია ისევე როგორც ფათაშოვის მოლდოვა რუმინეთის შემთხვევაში. იქაც იყო ასეთი იდეა, რომ ეს არის ერთი რუმინული ერი, მაგრამ არის სახელმწიფო რუმინეთი და სახელმწიფო მოლდოვა. ეს საკითხი დღესაც არ არის მაინდამაინც აქტუალური, თუმცა სადღაც პერიოდულად ასე ვთქვათ განიხილება ხოლმე. სიახლოვე სერიოზული არის, ну ენა თითქმის ყოველ შემთხვევაში უპრობლემოდ ესმით ერთმანეთისა და საერთოდ წლების მანძილზე თურქეთი აზერბაიჯანისთვის ასე ვთქვათ მოდელ სახელმწიფოს წარმოადგენდა და შეიძლება ითქვას, რომ თურქული პოლიტიკის ფარვატერში იყო აზერბაიჯანი, მაგრამ მას შემდეგ რაც აზერბაიჯანი თვითონ მოძლიერდა ასე ვთქვათ თავისი ენერგო რესურსების თვალსაზრისით, ну აზერბაიჯანსაც აქვს ასე ვთქვათ სერიოზული პოზიციები ახლა თურქეთში, მათ შორის პოლიტიკურ წრეებშიც, ბიზნესშიც და მე ვფიქრობ, რომ ვთქვათ
თუ კი არის უმცროსი ძმა, არც ისე უმცროსი ძმა არის აზერბაიჯანი ახლა. აზერბაიჯანულ თურქულ ურთიერთობაში. Проблема ის არის, რომ ფორმალური საზღვარი, საერთო საზღვარი აზერბაიჯანს თურქეთთან აქვს, მოგეხსენებათ ნახჭევანში არის დაახლოებით 8 კილომეტრიანი მონაკვეთი, მაგრამ იქ ისეთი რელიეფი არის, რომ ის გამოყენებული, ასე ვთქვათ, ვერ არის და აი ეს ფაქტი, რომ საერთო საზღვარი არ არის, ну, გარკვეულწილად რაღაცა პროცესების, ასე ვთქვათ, შემაფერხებელი არის. აზერბაიჯანის ურთიერთობა რუსეთთან რთულია. რთულია რა თვალსაზრისით, რომ ეს არ არის ერთმნიშვნელოვანი ურთიერთობები. ორივე ქვეყანა არის მსხვილი ექსპორტიორი ენერგორესურსებისა, თუმცა რა თქმა უნდა, ახლა შეუდარებელია ზომებითაც და რესურსებითაც რუსეთიც და აზერბაიჯანიც, მაგრამ ვიმეორებ, ამ დივერსიფიკაციის, ასე ვთქვათ, ეპოქაში აზერბაიჯანს თავისი, რა თქმა უნდა, ზონა აქვს. და აზერბაიჯანის პოლიტიკის მიმართულება იყო ის, რომ შეენარჩუნებინა რუსეთისგან დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობა არა მხოლოდ თქვა პოლიტიკური, მაგრამ მათ შორის აი ამ ენერგოსფეროშიც. იმისთვის, რომ დამოუკიდებელი პოლიტიკა ეთამაშა და ყოფილიყო დამოუკიდებელი მოთამაშე საერთაშორისო ასპარეზზე და არა როგორც თქვა რუსეთის სატელიტი. უნდა ითქვას, რომ აზერბაიჯანმა ეს მოახერხა. აც თუ მარტივად ეს ასე ვთქვათ რთული პროცესია და ჩვენ ვიცით რუსეთმა როგორ იცის ხოლმე ასე ვთქვათ ხელების გადაგვეხვის პოლიტიკის გატარება, აზერბაიჯანმა ეს შეინარჩუნა. საერთოდ წლების მანძილზე ითვლებოდა, რომ სომხეთი ატარებდა ეგრეთ წოდებულ კომპლიმენტარულ საგარეო პოლიტიკას, როდესაც ის ახერხებდა წარმატებით თანამშრომლობას როგორც რუსეთთან, ისე დასავლეთთან. სომხეთი ჩართული იყო და არის, ვთქვათ, ნატოს პროგრამებში, როგორც მოგახსენებთ, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების გზით მიდიოდა, მაგრამ ეს შავშანდელი წელი ასე და მაშინ 3 სექტემბერს მიღებული გადაწყვეტილება ну, ყოველ შემთხვევაში სერიოზულად კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა, ასე ვთქვათ, ამ კომპლიმენტარული პოლიტიკის გაგრძელების შესაძლებლობა. აზერბაიჯანი ამას მეტნაკლებად ახერხებს, ლავირებს რუსეთსა და დასავლეთს შორის. მთავარი მისი კოზირი, ასე ვთქვათ, არის ის რესურსები, რომელიც მას აქვს და ასე თუ ისე ვიმეორებ, ინარჩუნებს შესაძლებლობას, რომ დამოუკიდებელი პოლიტიკა გაატაროს. თუმცა ეს არ არის, ვიმეორებ, მარტივი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ რუსეთი ინტენსიურად აიარაღებს როგორც სომხეთს, ასე ვთქვათ, ისე აზერბაიჯანს, ну, ცოტა განსხვავებული ალგორითმით, იმიტომ სომხეთი აიარაღს აწვდის შიდა ფასებით, აზერბაიჯანს აწვდის ფას მსოფლიო ბაზრის ფასებით, მაგრამ ასე ვთქვათ, აი ასეთი მნიშვნელოვანი დისბალანსი აზერბაიჯანის შეიარაღებაში პრინციპში გარკვეულ საფრთხეებს აზერბაიჯანის რუსეთზე დამოკიდებულების ზრდის აჩენს. კიდევ უფრო რთული არის აზერბაიჯანის ურთიერთობები ირანთან. პირველი შეხედვით გაუგებარია რატომ, იმიტომ ვთქვათ, ორი ისლამური სახელმწიფო არის, მაგრამ ვნახოთ როგორი ისლამური სახელმწიფოები, აღმოჩნდება, რომ ძალიან განსხვავებული ისლამური სახელმწიფოები არის, ანუ ფუნდამენტალისტური ირანი თეოკრატიით და სეკულარული აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი, სადაც საინტერესო გამოცდილება არის შიიტური და სუნიტური თემების, ასე ვთქვათ, თანაცხოვრებისა. აზერბაიჯანი, რომელიც ამ სეკულარიზმს არა მხოლოდ ერთგულობს, არამედ ამის ხაზგასმას ახდენს და ესეც აზერბაიჯანის ერთ-ერთი კოზირი არის საგარეო ასპარეზზე. აი ესეთი ხაზგასმული, ასე ვთქვათ, სეკულარობა, რა თქმა უნდა, ეჭვებს, იწვევს და უკმაყოფილებას იწვევს შესაბამის რეჟიმში, ირანში. გარდა ამისა, არსებობს ეგრეთ წოდებული ჩრდილო სამხრეთ აზერბაიჯანის ან ჩრდილო ირანის პრობლემა, როგორც გნებავთ, ანუ
ირანის ჩრდილო-დასავლეთი პროვინციების, სადაც სახლობენ თიურკული მოდგმის ადამიანები, რომლებზედაც აზერბაიჯანელები ამბობენ, რომ ეს ჩვენი ერის, ასე ვთქვათ, გაგრძელება არის, რა თქმა უნდა, აღელვებს, ასე ვთქვათ, ირანს, იმიტომ ირანი მულტიეთნიკური სახელმწიფო არის, რთული კომპოზიცია არის იქა. ამის გამო სერიოზულ კეთილმეზობლობამდე საქმე არის მისულა. ამ დღეებში იყო ირანის პრეზიდენტის ვიზიტი აზერბაიჯანში. ვიცით, რომ რაღაც 10-ოდე ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, თუმცა კონკრეტულად დღესდღეობით მე ჯერ არ ვიცი, რას ეხება, ასე ვთქვათ, ეს ხელშეკრულებები. აზერბაიჯანში თავის მხრივ უკმაყოფილება იყო ირანის მიმართ, აი მისი ნეიტრალური პოზიციის გამო ყარაბაღის კონფლიქტში. მოკლედ, რაღაცა განსაკუთრებული გარღვევა აქაც მოსალოდნელი არის, შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა სინუსოიდით ვითარდება ეს ურთიერთობები, ხან მეტი დათმობა არის, ხან მეტი დაშორება, ხან მეტი გაღიზიანება, ხან ასე ვთქვათ ნაკლები, მაგრამ ნუ ვიმეორებ, სიფრთხილე ორმხრივი არის და განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, სიახლოვე მოსალოდნელი არის, თუ ის რეჟიმები რჩება ორივე ქვეყანაში, რომელიც არსებობს. ასეთია ზოგადად ვითარება, რა თქმა უნდა, მე ბევრ რამეს არ შევეხე, მაგრამ რასაც შევეხე, მე მგონი ისიც არის საკმარისი, რომ დავინახოთ ის, თუ რაოდენ კომპლექსურ რთულ გარემოში ვიწევს ჩვენ ცხოვრება, რამდენი რისკი, გამოწვევა და საფრთხე არსებობს სამხრეთ თითეული ქვეყნისთვის სამხრეთ კავკასიაში. მე პლუს არ მილაპარაკია კიდევ ერთ სამკუთხედზე, რომელიც შეგვიძლია შიგნით ჩავწერა და ვთქვათ, აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი, ყარაბაღი, მოუგვარებელი კონფლიქტები, რომელიც უშუალოდ გამოწვევა არის სტაბილურობისთვის და უშიშროებისთვის რეგიონული მასშტაბით, რომელი კონფლიქტების მიმართ უშუალო ინტერესი მეტი თუ ნაკლები დოზით აქვს თითოეულს დიდი სამეზობლოსგან და ასე შემდეგ. მე არ მისაუბრია იმ გავლენებზე და იმ ინტერესებზე, რომელიც სამხრეთ კავკასიიდან აქვს როგორც დასავლეთს, და ეს არ არის ასევე ერთგვაროვანი გავლენა, იმიტომ ნუ არსებობს ამერიკის შეერთებული შტატები, არსებობს ევროპა და ევროკავშირი თავისი ეგრეთ წოდებული რბილი ძალით, მაგრამ ისიც არაერთგვაროვანია და ვთქვათ, ეხლა ისტორიულადაც ვთქვათ, ბრიტანელებს და გერმანელებს ჰქონიათ ინტერესები ამ რეგიონებში და ეხლაც ამ რეგიონში და ეს ინტერესები ესეც ეხლაც არსებობს. მე მისაუბრია აღმოსავლეთიდან უკვე რაღაცა კონტურების შემძენ ინტერესებზე, იმიტომ იქ გიგანტი და სხვათა შორის ერთი უკვე, ну, ერთი აშკარად აღმოცენებულია, მაგრამ ის არის ერთადერთი და მისი ინტერესიც სამხრეთ კავკასიის მიმართ, როგორც თუ გნებავთ სანტანზიტო გზის მიმართ მატულობს და სხვადასხვა. საკითხი ბევრია, ვიმეორებ, მე შევეცადე, რომ მომეხაზა მთელი კომპლექსურობა იმ აი უშიშოების, აი მე საშიში გარემოსი, რომელშიც ვიწევს ცხოვრება და მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და ყველანი ერთად დავფიქრებულიყავით იმაზე, თუ როგორი ფრთხილები, როგორი მოზომილები, როგორი აწონ-დაწონილები უნდა ვიყოთ ერთმანეთთან ურთიერთობაშიც და გარე სამყაროსთან ურთიერთობაშიც. ამას მე აღნიშნავ, რა თქმა უნდა, მწუხარებით, იმიტომ ჩვენ გვაქვს სხვა, ну и სხვა геополитиკულ და ისტორიულ განზომილებაში თუ ნაბავთ არსებობდა, მაგრამ გვაქვს ბალტიის პირეთის ქვეყნების, ბალტიის ქვეყნების მაგალითი, სადაც ასე ვთქვათ, მოხერხდა ძირითადი თანხმედი პრიორიტეტების გამოყოფა, მათზე კონცენტრირება და ამიტომ ჩვენ გვაქვს დღეს ის, რაც გვაქვს, შესაძაც სამივე ქვეყანა, ლატვია, ლიტვა და ესტონეთი არის ევროკავშირისა და ნატოს წევრი და რა თქმა უნდა, უამრავი პრობლემა აქვთ, მაგრამ არა ისეთი ეგზისტენციური ხასიათისა, როგორც ჩვენ გვაქვს და სამხრეთ კავკასიაში გვაქვს ის, რაც გვაქვს. და დიდძალი რესურსი, მათ შორის მატერიალური რესურსი, ვთქვათ, იხარჯება შეიარაღებაზე, თავდაცვის უნარიანობის
ამაღლებაზე უშიშროების საგარეო საფრთხეების განასახიერებლად დაცვის იმაზე, იმდროს, როდესაც ეს რესურსები რომ ყოფილიყო მიმართული სამი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, ჩვენ შეიძლებოდა სრულიად განსხვავებული სურათი ჰქონოდა. მაგრამ გვაქვს ის, რაც გვაქვს. დიდი მადლობა. კარგით, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ახლა კითხვებზე გადავიდეთ, თუ კითხვები გვაქვს. ხოლმე შეიძლება ხელი რომ აწიოთ და გამობრძანდეთ, ჩვენ თავი წარმოადგენთ და კითხვა დასვათ. დავით აქვს კითხვა, თუ შეიძლება. დავით მომსაჭივით, ინგლისელ სომეხთა ასამბლეის თავმჯდომარე. აი რა საკითხი მაქვს, თქვენ ამბობთ, რომ თუ პირობებში გაზომილი პოლიტიკა უნდა იყოს და ამავე დროს რა ხდება აი საქართველოს რეგიონში, ჯავახეთში, სადაც ბევრი პიროვნება გასული რუსეთში მუშაობს, ესე იგი ვერ გადის ქართული პასპორტით, ცვლის სომხური მასე. არა მარტო ესე იგი სომხები ქართველებით იღებენ სომხურებს და ესე იგი მერე კი არის ორმაგი მოქალაქეობა, მაგრამ აი რაღაც დამსახურებისთვის და რაღაცა. Ну, გასაგებია რა, მთლიანად ორმაგი მოქალაქეობა ძნელია მის მიღება, მაგრამ შეიძლება აი ამ კანონის რაც არსებობს. მე მგონი ზუსტად ისეთი სიტუაცია არის, რომ აი რბილი და მოზომილი პოლიტიკა უნდა იყოს და ამ ხალხს უნდა საქართველოს მოქალაქეობა, არ არიან საქართველოს ესე იგი ხო გულგრილნი და აი ესე იგი ნუ არ უნდა გასვლა, არ უნდა წასვლა, არ უნდა კავშირის წყვეტა საქართველოსთან და და მე მგონი კიდე ამ ფონზე ბევრი ქართველია წასული, მიღებულია სხვა და თუ წარმოგიდგენთ საშიშროება. აი ა ეს კითხვა პასუხის ის. მე ვიცი რომ ასეთი პრობლემა არსებობს და არ არის მალტივი პრობლემა. Ну, ჯერ ესეთი მოდით ვთქვათ, რომ საქართველოსთან და მის კანონმდებლობასთან პრეტენზიები აქ ცოტა უფრო რთულია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რაც ჰქონდა ჩვენ რუსეთთან ამ წლების განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს 2008 წლის ომის ფაქტორი და სხვა და სხვა, საქართველოს რუსეთთან უვიზო რეჟიმი აქვს. უვიზო რეჟიმი აქვს და რუსეთის მოქალაქეები საქართველოში შემოდიან ვიზების გარეშე. ამიტომ პრობლემა საქართველოს არ შეუქმნია. პრობლემა მოდის რუსეთის მხრიდან, რომელმაც არამხოლოდ ის მოახდინა, არამედ აი ასეთ რეჟიმს, ასე ვთქვათ, ინარჩუნებს საქართველოსთან და სიმეტრიული შეხვედრი ნაბიჯი საქართველოს მიმართ არ გადაუდგამს. ეს არის, ასე ვთქვათ, პრობლემის სათავე. მეორე მხრივ, ვიცით, ჯერ ესეთი ეთნიკური ნიშანი მე აქ იმთავითვე უნდა გამოვიცხო, იმიტომ თქვენ თვითონაც ვძანეთ, რომ ეს ქართველებსაც ეხებათ და კი ჩვენ ვიცით ვითარება, რომ ბევრი ქართველი არის გასული რუსეთში სამუშაოზე. ეთნიკური ქართველი, მაგრამ მოდით ვილაპარაკოთ ამ ქვეყნის მოქალაქე ქართველი იქნება ის თუ სომეხი ეთნიკური წარმოშობით და მათაც ასეთი ტიპის პრობლემები აქვს. ეხლა თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ ორმაგი მოქალაქეობა ეს არის ორ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ეს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებში შედის და როდესაც განსაკუთრებული დამსახურება აქვს ამ თუ იმ ადამიანს ქვეყნის წინაშე, ბუნებრივია, რომ ეხლა ალბათ არცერთ ჩვენთაგანზე ეს არ ვწერდება განსაკუთრებული დამსახურება. ჩვენ არაფერი ვთქვათ არ გვაქვს და შესაბამისად იმ ჩვენ თანამემამულეებზე ასეთი რამე არ ვწერდება.
ახლა კანონის შეცვლა დღის წესში რამდენადაც ვიცი მე ადგას და ორმაგი მოქალაქეობის ასე თქვა სფეროს გახსნა საქართველოში როგორც ვიცი დღის წესში ადგას მე დავინტერესდები ამ საკითხით და ნამდვილად შევეცდები ასე თქვა გავიგო როგორ შეიძლება ამ პრობლემის სიმწვავის ასე თქვა მოხსნა თუმცა ერთი რეცეპტი მე ინტერვიუზე ვიცი. რეცეპტი მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანს უნდა შეეძლოს სამუშაოს პოვნა იქ, სადაც ცხოვრობს, სადაც მკვიდრობს, სადაც გაიზარდა, დაიბადა და სადაც ეთყობა სიკვდილსაც აპირებს, იმიტომ ის არის ასე ვთქვათ, მისი ადგილი. სამწუხაროდ ესეთი ვითარება არის, არც ჯავახეთში და არც საქართველოს ასე ვთქვათ, ბევრ სხვა რეგიონში, მაგრამ ვიმეორებ საკანონმდებლო ტიპის ასე ვთქვათ, ცვლილებას. მე არის ახლა მუშაობ საკონსტიტუციო კომისია, მაგრამ მე ამსვენი არაფერი რომ ამ თვალსაზრისით იყოს რამე გადახედვა ასე ვთქვათ საქართველოსი. Ну შესაბამისად ამოცანა არის ის გააქტიურება განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც ეს პრობლემა განსაკუთრებით ასე ვთქვათ მწვავედ დგას, ზრუნვა რეალური სამუშაო ადგილების შექმნაზე. ადგილებზე სხვა უკეთესი გამოსავალი ვითარებიდან მე ასებულ მდგომარეობაში არ მეგვიდება სამწუხაროდ. ო ბატონო იულიანე, ახლა დაკავშირებით ჩვენ ორი დღის წინ ყავდათ უმრად ბატონი ლევან ბერძენიშვილი პარლამენტის წევრი. თამამ ბრძანა რომ აპირებდა ფრაქცია ქართული ოცნება პრეზიდენტისთვის მიემართა თუ არ ხდები ხვალაპირებს პრეზიდენტი მიბრძანებას პარლამენტში აპირებს და აპირებდა ფრაქცია რომ მიემართა პრეზიდენტისთვის ამ ასეთი თხოვნით რომ პრეზიდენტმა იქნება განიხილოს ამ ხალხისთვის რომლებმაც მოქალაქეობა ასე ვთქვათ ეკონომიკური მიზნით, ანუ თუ შეიძლება ასე ვთქვათ ჰუმანიტარული მიზნითაც კი დაკარგეს, რომ პრეზიდენტმა განიხილოს მათი საკითხი განსხვავებულ ფორმატში და იქნება განსხვავებულ ფორმატში მათ ასე ვთქვათ თუ შეიძლება ასე ვთქვათ აღუდგეს საქართველოს მოქალაქეობა, იმიტომ რომ როგორც ბატონმა დავითმა ბრძანა, ეს ადამიანები ამ ადამიანებს რამდენადაც ჩვენც ვიცით არ უნდათ კავშირის გაწყვეტა საქართველოსთან, იმიტომ რომ ოჯახის წევრები აბსოლუტურად ყველა აქ ცხოვრობს და აქ უნდათ მათაც ცხოვრება, უბრალოდ წავიდნენ იქ სამუშაოდ და იმის გამო რომ სამწუხაროდ დიპლომატიური ურთიერთობა არ არსებობდა საქართველოსა და იმ ქვეყანას შორის, რომელშიც ისინი მიდიოდნენ სამუშაოდ, მათ მოუწიათ ფორმალურად თავიანთი ასე ვთქვათ მოქალაქეობრივი კუთვნილების შეცვლა. ოღონდ ისე რომ საქართველოს მოქალაქეობაზე უარი არასდროს არ უთქვან, მათ თქვეს რომ ჩვენ სხვა მოქალაქეობას გვინდა რომ ფორმალურად შეგვეძლოს შეცვლა იმ ქვეყნის ტერიტორიაზე და ბატონმა ლევანმა ასე რამ თქვა რომ აპირებენ პრეზიდენტთან ამის განხილვას, ამ საკითხის განხილვას ხვა. ნახოთ რა იქნება რა იგი მოყვება. მე ავაპირებ ჩემ მეგობარ ლევანთან ახლა დისკუსიაში შესვლას, თანაც დაუსწრებლად. ну же эти хвалиндели форматис თავობაზე პრეზიდენტის გამოსვლის პარლამენტში იქ ასე ვთქვათ დებატები და კითხვა-პასუხის რეჟიმი ნამდვილად არ იქნება, იქნება პრეზიდენტის მოხსენება და მე პარლამენტის თავმჯდომარე ალბათ რაღაცას ასე ვთქვათ ითხვის და სხდომის ეს ნაწილი ასე ვთქვათ ამითი დაიხურება. თუმცა, ну, парламентаებს შეუძლიათ მიმართო პრეზიდენტის მიმართ, არა მხოლოდ პარლამენტის შენობაში, არამედ სხვა არხები კომუნიკაციისა, ამისთვის ასე ვთქვათ, ნამდვილად არსებობს. მაგრამ რომელიღაცა ჯგუფის გამოყოფა და იდენტიფიცირება ამ ნიშნის მიხედვით, მე მთლად ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ყველასთვის ისევ და ისევ, ისევ და ისევ. ადამიანი, რომელსაც ჰქონდა რომელსაც კონტრა საქართველოს მოქალაქეობა, რომელიც შემდგომ გავიდა ამ საქართველოს მოქალაქეობიდან და მიიღო სხვა ქვეყნის მოქალაქეობა, მე მას შეუძლია შევიდეს შესაბამის ორგანოებში, ასე ვთქვათ, თხოვნით და მაღალი ალბათობით მას ასეთ მოქალაქეობას, ასე ვთქვათ, აღუდგენენ. მაგრამ ეს ნიშნავს ისევ და ისევ ამ კატეგორიის, ასე ვთქვათ, შრომითი მიგრანტებისთვის ეს მაშინ იმას ნიშნავს, რომ მან უნდა თქვას უარი რუსულ პასპორტზე. და რუსეთის მოქალაქეობაზე. კი, აქ რთული პრობლემა არის და მე მესმის, რომ ადამიანები არიან
ასეთ მოტივი ასე ვთქვათ არჩევანის წინაშე, მაგრამ რასიზამ ასე ვთქვათ არსებობს შემთხვევები, როდესაც მოტივი არჩევანი არის. არსებობს შესთან ესეთი ვითარება, როგორიც არის ვარშავის შეკითხვა. მე მაინტერესებს ბოდისვირთი ჯამში რამდენი კითხვა გვაქვს? მე კიდე შეიძლება თქვენ რა თქმა უნდა 1 2 3 4 5 გვაქვს ამდენი დრო? 8-7 საათამდე გვაქვს. 8-მდე გვაქვს დრო, ხო? 8-მდე გვაქვს დრო. კარგი, თუ შეიძლება მოკლედ დავსვათ ჩვენი კითხვები და გამოვწერეთ. ხო, და თქვენ მოგესალმებით. მე ვარ იური ფარადიანი, პედაგოგი. შილვა ხმამა ყლა ისა პედაგოგი პროფესია. აი ახლა ბოლო ხანს ერთი კვირის წინ იყო ლაპარაკი აფხაზეთის სკინიგზის გასნის ამ პრობლემის შესახებ. და რატომღაც მე გონია რომ აი იყო შეზღუდული ხელისუფლებიდან მეოთხე ხელისუფლება მოდის და ყველა ჩვენი თავრობის ხელისუფლების წარმომადგენლები უარზე არიან ამ პრობლემის გადაჭრის, ამ პროცესის გადაჭრის. რატომღაც მე მგონია, რომ ეს არანაირი საფრთხე არ აქვს საქართველოს უშიშროებას და არ ჯობდა, რომ გაეხსნა ეს გზა ჯერ ძალიან ადრე, ვიდრე დაიკეტებოდა ელგნეთის ბაზრობა. აი, თქვენი მოსაზრებები მინდა გავიგო ამ მასალებს. მე ვიცი კვლევა, რომელიც ჩაატარა ერთმა ბრიტანულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ოღონდ არასაკუთარი ძალებით, არამედ ექსპერტებით, რომლებიც იყვნენ აფხაზეთში, რუსეთში, საქართველოში, მათ შორის რკინიგზელების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეკონომიკური თვალსაზრისით გზა არარენტაბელურია. არარენტაბელურია ეს გზა. სრული დატვირთვით რომ იმუშაოს, მაქსიმალური დატვირთვით რომ იმუშაოს ამ გზამ, თუ არაცდები 27 წელიწადში შეიძლება ასე ვთქვათ აანაზღაუროს ის ხარჯები, რომელიც საჭირო არის მისი რეაბილიტაციისთვის. სრული დატვირთვა საიდან მოვა? არავის წარმოდგენა არ აქვს, იმიტომ რომ იმ ვითარებაში, რომელიც დღეს არსებობს, არც საქართველოს და არც სომხეთს, და ნუ ცხადია ეს გზა ეს იმას ნიშნავს, რომ აკავშირებს მოსკოვს, რუსეთს სომხეთთან, არც საქართველოს და არც სომხეთს, ერთად აღებულს არ აქვს არაფერი ისეთი გასატანი რუსეთში, რომ სრული დატვირთვით იმუშაოს ასე ვთქვათ ამ რკინიგზამ. მე მესმის, რომ ძალიან დიდი პოზიტივი იქნებოდა ასე ვთქვათ ადამიანთა გადაადგილების თვალსაზრისით, იმიტომ ვთქვათ იმ ვიცი, რომ იმავე სოჩი კრასნოდარის მხარეში სერიოზული სომხურისათვის ტომო არის, რომელსაც ვთქვათ კავშირები აქვს საქართველოსთანაც, სომხეთთანაც, ვთქვათ აფხაზეთთანაც და ასე შემდეგ, მაგრამ ვიმეორებ, ეკონომიკური თვალსაზრისით ეს გზა რენტაბელური არ არის და ამაში საქართველოს სულ არ არის დამნაშავე, იმიტომ ჩვენი რკინიგზა ვთქვათ ზუგდიდამდე მუშაობს და ზუგდიდიდან ასე ვთქვათ იქით, ნუ ყოველ შემთხვევაში ემგურამდე ქართული მხრიდან ამის გაკეთებას უნდა 3 დღე ალბათ, მაგრამ აფხაზური რკინიგზა აფხაზეთში, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს რუსებმა აღადგინეს ის და მატაელებმაც კი გაიარა, აი მახსოვს ოჩამჩირამდე, შეიძლება ოჩამჩირამდე, შეიძლება სოხუმამდე, ასე ვთქვათ ნამდვილად, ძირითადი კაპიტალ დაბანდება საჭირო არის სწორედ აფხაზეთში არსებულ ასე ვთქვათ მონაკვეთზე. მაგრამ ვიმეორებ, ეს არის ასე ვთქვათ ეკონომიკური საკითხი და ვიმეორებ საქართველოს და სომხეთიც ახლა თავის ექსპორტს რუსეთში მოაწარმოებენ იმ გზებით, რომელიც არსებობს, არის ეს საავტომობილო გზა თუ საზღვაო მიმოსვლა და რაღაცა განსაკუთრებული ბუმი არ არის მოსალოდნელი არც საქართველოში და არც სომხეთში და ნუ ახლა რამდენი
ეშელონი კონიაკი უნდა გაიტანონ სომხეთიდან რუსეთში, ხო, ამ თუთის აიაკი, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს. ხო? Ну, არის კიდევ იქ სამთომადნო და რაღაცეები, მაგრამ ვიმეორებ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ აი არსებულ გეოპოლიტიკურ და გეოეკონომიკურ განლაგებაში ეს გზა იყოს რენტაბილური, არ არის. სწორი რამე გავიგონე აქედან კი არის თურქეთის თემა, იმიტომ თუ ამუშავდა ბაქო-თბილისი ხალხი და ამუშავდა თქვათ რუსეთისა და საქართველოს დამაკავშირებელი კინიგზა, თეორიულად რუსეთსა და თურქეთს შორის იქნება სახმელეთო მიმოსვლა, რომელიც დღეს არსებობს, ეს იმ დროს, როდესაც თურქეთსა და რუსეთს შორის ძალიან სერიოზული და მზარდი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ურთიერთობები არის, მაგრამ მათალიკითხათ არასოდეს არ შემხვედრია ასად თურქეთის მხრიდან დაინტერესება ამ კინიგზით. Ну, შემდეგი, ასე ვთქვათ, არის ირანი, მაგრამ ისევ და ისევ იმ ვითარებაში, როდესაც ირანი არის იზოლირებული, ასე ვთქვათ, სამყაროდან იქ სანქციები არის და ასე შემდეგ, განსაკუთრებული პერსპექტივა ამ თვალსაზრისითაც არ ჩანს. როდესაც მე ვსაუბრობდი, რომ საქართველოს უწევდა და უწევს ძალიან გონივრული დაბალანსებული პოლიტიკის გატარება უშუალო მეზობლებთან, სომხეთთან და აზერბაიჯანთან, მე მგონი თქვენთვისაც არის საიდუმლო, რომ ამ გზის თაობაზე კითხვის დასმაც კი ძალიან დიდ შეშფოთებას იწვევს ბაქოში, იმიტომ ბაქოს მიაჩნია, რომ საკმარისი ამუშავდეს ეს კინიგზა და ტანკები და რაკეტები პირდაპირ წავა რუსეთიდან, ასე ვთქვათ, სომხეთში. თუმცა მოდით ვთქვათ, რომ ეს ტანკები და რაკეტები ისედაც ხვდება, ასე ვთქვათ, ამ სომხეთში, თვითონ სომხეთის ჯარის შეიარაღებაზეც და ას მეორე გიმრის, ასე ვთქვათ, ბაზაზეც. რა გზები და როგორ, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია და ხვდება. მაგრამ მე საით მიმყავს საქმე, ეს არის პოლიტიკური პროექტი. ეს არის უფრო პოლიტიკური ვიდრე ეკონომიკური პროექტი, იმიტომ ეკონომიკური საგებელი ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, მაინდა-მაინც არ ჩანს. იმისთვის, რომ ამ საკითხზე საერთოდ სერიოზული ლაპარაკი უნდა დაიწყოს, უნდა შეიცვალოს გეოპოლიტიკური ვითარება რეგიონში. და იმ ვითარებაში, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს აი ასეთი პრობლემა აქვთ რუსეთში მოხვედრის თვალსაზრისით, ეხლა ფიქრი იმაზე, რომ არ იქა კინიგზა გაიხსნება და იქნება სიამტკბილობა და სიხარული და სიყვარული და მეგობრობა, ეხლა ამაზე ლაპარაკი ნაადევია. მე ვიმეორებ, საჭირო არის სერიოზული გეოპოლიტიკური ძვრები, საჭირო არის ნდობის მომენტის გაჩენა ყველა იმ მხარეს შორის, რომელიც ასე თუ ისე შეხებაში არის ამ კინიგზასთან, შესაძლებელი გახდეს საუბარი ამ პროექტზე და მის რეალიზებაზე. პრინციპში, რა თქმა უნდა, გზა უგზოობას ჯობია, მაგრამ ეს პროექტი დატვირთული არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური გარემოება. ხო, ჯობს, კარგი, უკაცრავად. არა, უკაცრავად. დროშე ურთიერთობა დაიწყებოდა, ერთნაირი ბაზრობა ყოფილიყო დაკეტილი. ეს შეკითხვა წინა ხელისუფლებასთან. მადლობთ. უკაცრავად, თუ არსები იყო ბატონი სამველი, ქალბატონი გოჰარი, შემდეგ ბატონი დავითი, ბატონი გიორგი და შემდეგ იქნება მოგზანდით და უკვე 8 საათიან ყოველ კითხვები და სამები გამარჯობა. სამველი აღჯანიანი, საქართველოს სომეხთა ვეტერანთა კავშირის თავმჯდომარე, საქართველოს ოფიცერთა კავშირის წევრი, რომელიც გენერალ ლეიტენანტი იური ნებიერიძე ხელმძღვანელობს და მე ნაკლებად ამ ძალმა სტრუქტურებში მუშაობის პერიოდიდან უსაფრთხოებაში გარკვეული ვიცი რა არის ეს უსაფრთხოება და როგორც უბრალოდ დღევანდელი დღიდან გამომდინარე ქვეყნის მოქალაქე მართლმადიდებელი ჩვენი ქვეყნის მომავალი 2008 წელი არც ისე შორს იყო, ნახეთ რა მოხდა, გადავიტანეთ ყველა ჩვენ თავზე ეს, როცა აღმოჩნდით იმხელა ვეშაპთან პირდაპირ ხახაში, გამოჩნდა ისე, რომ ჩვენ მომეზობლებმა რა უკრათ ის პარტნიორებმა ჩვენ, რომ თქვენ უნდა გაარკვიოთ ურთიერთობა თქვენ მეზობლებთან. მართლაც ისე არის, არ ჯობია ჩვენ პირდაპირ ურთიერთობა დავიწყოთ რუსებთან. ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, ეს არის ერთადერთი მიზანი. მე მაინც და მაინც მიმაჩნია, რომ რუსეთს მოუწევს ჩვენთან დიალოგზე წამოსვლა. მაგასაც სხვანაირი გამოსავალი არ არის. როცა საქართველოს
ძლიერია და სტაბილურია, რუსეთსაც აწუხებს გვითარება. არასტაბილურობა არ არის მისაღები. დღევანდელ ჩვენ ხელისუფლებას მე ხშირად ვხვდები ისე, ნუ და ეკრანით ახლა მაინც უყურებ და რაღაცა. ცდილობს, რაც მართალია, მართალია, ქართულ ოცნებას ცდილობს ურთიერთობა დაალაგოს და როგორც აცხადებს ნაციონალური მოძრაობა, მე ვარ ერთ-ერთი ის პოლიტიკური ძალა და ყველანაირად ცდილობს რუსულად მოეთმენ პარტიულ კავშირს თან. შედეგ ხვდებოდეთ. მე მაინტერესებს რა რანაირად და როგორ უნდა აღადგინოთ ურთიერთობა ჩვენ მეზობლებთან. Ну, ახლა მართალია, რომ ახლა საშიშროება არ მოდის არც საქართველოსთან, სომხეთიდან, არც აზერბაიჯანიდან, გასაგები არავის არ მაგაზე ფიქრს არ მოდის, რომ რაიმე ემუქრება საქართველოს მაგდა. ემუქრება რუსეთიდან, როცა ლაპარაკი მიდის, რომ აი ნატოს გაფართოებაზე ხელად რუსეთი აღიზიანდება, მესმის თავის ინტერესები. ისიც ეს სახელმწიფოა დასავლეთის ეს სახელმწიფო და აი ეს მაინტერესებდა როგორ უნდა დავლამდეთ კარპოეზავოს როგორ უნდა გავცეთ ნაციონალურ მოძრაობასაც პასუხი რომელიც სიმართლე ვთქვათ აერ დაიდეს ისე რომ დღევანდელ დროს მაგათი ბრალია დღევანდელი ხელისუფლების ბრალი არ არის რომ ვერ დაალაგებულა ჩვენი ურთიერთობა და ის აფხაზეთი და რუსეთი ძრო აღიარებულია თითქოს 18 წელი იყო გასული და ეს სტატუს კვო შენარჩუნებული იყო მე ვარ თვითონ ამ მომის მონაწილე ვიცი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, მაგრამ არ აღიარებული იყო ეს ტერიტორიები და ის 2008 წელი რა მოხდარ იყო, ალბათ დღემდე ესე იქნება. ბატონო პრობლემა. ხო. ამას ქვია вопрос на миллион долларов, да? ნამდვილად ასე არის და მე როგორც თქვი, ასე ვთქვათ, გარღვევითი ხასიათის გარღვევითი ხასიათის რაღაცა მოვლენები მოსალოდნელი აქ არის. მე მესმის თქვენი და სხვა ჩვენი თანამოქალაქეების ერთგვარი გაწმილებისა 2008 წელს, როდესაც ფაქტობრივად საქართველო ერთი ერთზე დარჩა რუსეთის წინაშე და ბუნებრივია ახლა საომარ მოქმედებაში მას შანსები არ ჰქონია, თუმცა ნუ დასავლეთის უშუალო ჩარევით, ნუ ყოველ შემთხვევაში შემდგომი განვითარება, ასე ვთქვათ, აგრესიისა იყო შეჩერებული. იმაშიც დაგეთანხმებით, რომ კი ახალმა ხელისუფლებამ გადადგა ნაბიჯები, თუმცა მოდით ვთქვათ, რომ გარკვეული ნაბიჯები ჩრდილოეთის მიმართულებით ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს გადაიდგა, ხო? როდესაც მაგალითად მან გაუქმა სავიზო რეჟიმი ჯერ ჩრდილოკავკასიის მაცხოვრებლებისთვის რუსეთის ფედერაციისა და მე მთლიანად რუსეთის მოქალაქეებისთვის და ჯერ კიდევ მაშინ იმ დროს როდესაც სააკაშვილი და პუტინი თქვა დანასისხლად იყვნენ ერთმანეთთან რუსეთიდან გზები საქართველოს მიმართულებით გაიხსნა. თქვენ იცით რომ რუსეთს აქვს საკმაოდ სერიოზული პოზიციები ვთქვათ საქართველოს ეკონომიკაში, ხო? ეგ იქნება ეს საბანკო სექტორი, ვიტიმის გულისხმობ, იქნება ეს ბილაინი, ანუ ვიმპელკომი, იქნება ეს მადნეული კვარციტი, იქნება ეს ენერგო სექტორი, იტერა თუ სხვა კომპანიები და ასე შემდეგ. ანუ საქართველო არ არის დახურული რუსეთისთვის. რუსულ ბიზნესს საქართველოში ასე ვთქვათ პრობლემები არ ექმნება და რუსეთის მოქალაქეების დეპორტაცია საქართველოდან ისე როგორც გააკეთა ეს მოსკოვმა არ მომხდარა ასე ვთქვათ ნახირივით რო შეხარეს იმაში თვითმფრინავებში და გამოუშვეს. ამ ხელისუფლებამ შემდეგი ნაბიჯი გადადგა, ხო, ვთქვათ კარასინი აბაშიძის ფორმატი ჩამოყალიბდა პრემიერების სპეციალმომადგენლების ის რიტორიკა, როგორც ვახსენე, ასე ვთქვათ, შეიცვალა და ასე შემდეგ, მაგრამ მე ამ შემთხვევაში დაივიწყეთ, რომ მე ვარ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე, მე მაგას გეუბნებით, როგორც მოქალაქე ივლიანე ხაინდელო. იცით რა არის, მე ვერ ვხედავ, რომ შეიძლებოდეს, ასე ვთქვათ, რუსეთის გულის მოგება იმითი, რომ ამას უთმობ, იმას უთმობ, იმას უთმობ, რაც მეც უთმობ, მეც მოითხოვს, ასე ვთქვათ, შენგან.
ამიტომ აქ მადლა სუვერენიტეტის, ასე ვთქვათ, არსებობა, არსებობის საკითხი. ახლა კარასინი და აბაშიძე ვთქვათ, პრაღაში მუშაობენ და აქ ხან მართლუ ხლათები არის ცხინვალის რეგიონის გარშემო, ხან აფხაზეთთან არის ხელშეკრულება ინტეგრაციის თაობაზე, რომელიც რა თქმა უნდა არსებრივად ანექსიას. ანუ რა არის ის საფუძველი, რომელზედაც ჩვენ ვენდობით, ასე ვთქვათ, რუსეთს? რა არის ის კეთილინების ნაბიჯი, რომელმაც ერთი, მეორე, მესამე და უფრო ძლიერია, ვალდებულია გადადგას უფრო სუსტის მიმართ კეთილინების ნაბიჯები, რომ მოიპოვოს ისეთი ნდობა. მე სამწუხაროდ ეს არ დამინახავს. ხოლო ის, რაც ხდება უკრაინაში, როდესაც აიღეს და ასე ვთქვათ, ყირიმის ანექსია თუ ანშლუსი განახორციელეს და არიეს მთელი აღმოსავლეთი რეგიონები უკრაინისა და ახლა იქ რა ხდება და როგორ დალაგდება და როდის დალაგდება, ასე ვთქვათ, ვითარება და მოლდოვასამ ერთ ციცხნა მოლდოვასაც კი, ასე ვთქვათ, იქ ემბარგო დაუწესეს სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, მეტი მაინდა-მაინც არაფერი არის მოლდოვაში, თუ რამე მრეწველობა იყო ის ნესტის პირეთში დარჩა. ამიტომ იცით როგორ არის, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლება მძიმე შეცდომები დაუშვა, ასე ვთქვათ, იმ მიმართულებით, მაგრამ აი არის რა თანაზომადობა, საქართველოს შეცდომა, ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლების შეცდომა რუსეთის მიმართ, ეს არის რაღაცა პატარა ფცკენა. და რუსეთის შეცდომა საქართველოს მიმართ, ეს არის ნაციონალური კატასტროფა. ამიტომაც სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ მზადყოფნაც არის დღევანდელი ხელისუფლებიდან მესიჯებიც არის, ნაბიჯებიც გადაიდგმა და ასე შემდეგ, სამწუხაროდ მე ვერ ვხედავ, ასე ვთქვათ, აქ გარღვევის შესაძლებლობას. შეიცვლება რუსეთი? არ ვიცი, ჯერჯერობით თუ იცვლება უკეთესობის კენარი. აი მესიჯი იყო განსაკუთრებულად, დავაყენებ სარაკეტო ძირი მას დანადგებს, ეს უკვე მესიჯი იყო იქ რუსეთში დამაიმედებელი. კარგი, საერთო ნადამდგარებზე არ ყოფილა ასეთი მესიჯი. არ ყოფილა, აბა, ძიავა. მისი მესიჯი იყო. ალასამი, დაცვის მინისტრია ქვეყნის, მეტი ხარ და რა თქვა? ბათქვა, გოდია დავაყენოთ საერთო დანადგარი, ხო იყო ეს? ალასანია ფოკუსირებული იყო საერთაშორისო თავდაცვაზე, საქართველოს საერთო თავდაცვაზე. და იცი რა არის, როდესაც თბილისიდან 50 კილომეტრში სამხრეთში ხავს თურქეთი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და მრავალრიცხოვანი და კარგად აღჭურვილი ჯარის პატრონი არის ევროპაში და მსოფლიოში, საქართველოდან რუსეთისთვის საფრთხის წარმოჩენა მე მგონი ცოტა უცნაური. საქართველო არის რუსეთის უსაფრთხოებისთვის გამოწვევა? აჩნია, გაჩნია, თუ არის იმატაპლეები ავიანოსის, მაშინ არის, როგორ არის, თუ არის, თუ აფუნქციას თურქეთი არ შეუშვა ამერიკელი კაფემა. არა, თუ შეიძლება თურქეთი არის ინჟინერიკი უარზე ამ ხან უარზეა, ხან არ არის, თურქეთს თავისი პოზიცია აქვს, დიდი და ძლიერი არის, რა თქმა უნდა. არა, ნუ ამბობ, თუ შეიძლება, არა, წესები დავიცვათ, წესები, ბატონო დავით, წესები დავიცვათ. პირველი, ანუ თქვა, არა, წესი არის ის, თქვენ გამოდიხართ იმ მოსაზრებიდან, რომ მზადდება რაღაცა დათმა, არ ვიცი, სარაკეტო თუ როგორი დათმა მზადდება რუსეთში. არა, ნუ ის საფრთხეა რუსეთისთვის და პასუხობს და რუსული, ესე იგი, შეცდომები საქართველოს მიმართ ჩემი აზრით, არ არის ახლა ჩემი საქმე, მაგრამ ჩემი აზრით. აი, ჩვენი საქმეა სუპერასე, ჩვენი ქვეყანა ადამიანის. პირობა ამის იყო საქართველოს გეზი ნატოს კენ და რაღაც. და შევარდნაძის დროს 95 დროსაც 2002 წელს თქვა შევარდნაძემ, რომ საქართველოს უნდა ნატოში შესვლა. 2002 წელს პრაღის სამიძე ნოემბერში ნატოში. მანამდე შევარდნაძეს ესეთი რამე ალბათ. და ელცინი გადასცა ტანკები და ამ ტანკებით შევიდა აფხაზეთში. რუსული ტანკები. ეს ამაზე კი ბატონო, რამდენი შეიძლება შეიძლება თქვენ გინდათ იმის თქმა, რომ რუსეთი საქართველოს მიმართ იქცეოდა როგორც კეთილი მეზობელი, მას შემდეგ რაც საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა? არა, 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 ექცეოდა, საფრთხეს ხედავდა და არ იქცეოდა. შეიძლება. და მე ესეთი საფრთხე მინდა. იცით, მე გამიჭირდება ჩავდგე ისეთ პოზიციაში, რომ რუსეთიდან შეხვედრო საქართველოს და დავი, ვაჰ, ეს რამ ხედა საფრთხეა, კაცო. რა უკვე ამ საფრთხეს? მე გამიჭირდება ასეთი სპეციფიური შეხედულება,
ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკაზე მე ძალიან გამიჭირდება. Ну, ай, агамოდის, ჩემ ლოგიკაში ეს აგამოდის. კარგი, ბანდა, შეიძლება გამოვხსნათ. სომხეთი საქართველოს, რომელი არის ეს მთლა დამოუკიდებელი ქვეყნები არ არსებობს. რო სომხეთი არის ბევრად საუბში შეობის დამოუკიდებელი რუსეთთან. ა უფრო არის დამოუკიდებელი ქვეყანა საქართველოს თუ სომხეთი? მაინც. მე ვფიქრობ ქვეყანა უნდა კონდეს არჩევანის უფლება. თუ ფიქრობ საქართველოს აზერბაიჯანის რეაქციაზე, ესე იგი იმ კინის გზაზე, რომელიც არის ეკონომიკურად არის იქნება გახდება, როცა დაკეტილია, მაშინ არ არის ბულმა, როცა გაიცნება ის ინსტიტუტი ბულმა იქნება და მე ეს რკინის გზა არის ერთ-ერთი მიჩოთ შესაძლებლობა ქართულ აფხაზური ურთიერთობების დავაგებისთვის და კიდე სხვა რაღაცა ის მე მახსოვს ბატონი იყო რჩეულიშვილი რომელიც ამბობდა რომ საქართველოს პოლიტიკა უნდა იყოს ჯვარისინი ცევერიუკ და ზაპადვასტოკ და ის ბალანსი უნდა დავიკავოთ. ეხლა რო იხსნება ეს კარს ახალ ქალაქი, დავანებოთ სომხეთს საერთოდ თავი. აი თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ ასეთი ის ფორმულა იყო, რომ ერთი ერი და ორი სახელმწიფო. ესე იგი, ამ ორი სახელმწიფოს შუა არის საქართველო და საქართველოს და სომხეთის მაგალითად. Ну ხო, ეხლა სომხეთი არის რაღაცა იმუნიტეტი აქვს სომხეთს და საქართველოს არ აქვს. არა მარტო იმუნიტეტი ისტორიული, მე ეთნიკური რაღაც მრავალფეროვნება საქართველოს ხელს უწყობს. ეხლა თუ გახსოვთ КВЖД იყო რკინიგზა რუსეთიდან იყო დალიან დალიხო იყო ქალაქი და ეს კერძოსტოჩნეები და კავენ ას ეს მხარე ზაჟილეზნე დაროგი კიტაისკაა პრავიტესტვე не контролировала ეხლა ეს კარს ახალ ქალაქი ის გზა არ იქნება ის შამფურივით გაჭრის საქართველოს და იქნება во всяком случае вот тот крест который баланс который тогда Чеулишвили говорил и Шеварнадзе говорил он превратится просто в отношение по Азербайджан-Турции на посередине будет Грузия как промежуток как дорога между Грузией и больше ничего и вот эта позиция независимого государства желание быть промежутком между Турцией и Азербайджаном население только города Баку 4 миллиона человек население Грузии сейчас перепись покажет, мне кажется, меньшую цифру. И вот в этой ситуации можно вообще задумываться о том, чтобы вообще эта дорога, это кошмар. Эта дорога, которая, на мой взгляд, для безопасности Грузии, прямой, конкретно, вот как быстро она вступит, так быстро начнется деградация безопасности Грузии каких-то одного за другим каких-то аспектов. Но если бы можно было бы ее компенсировать каким-то образом, вот в этом весь вопрос. И тут говорить, что Азербайджан обидится. Азербайджан, который на 100% зависит от транспортных возможностей Грузии, как же нужно эти вещи сравнивать? Интересы Грузии ставить ниже вообще, вот, ниже всякого уровня. Я даже не понимаю, мы говорим про западное государство. А наше правительство не занимается интересами Грузии, оно занимается собственными интересами давно уже. Анатолий Ильич, не обижайтесь, что, к сожалению, у нас нет консенсуса на очень многие вопросы. Мы опираемся, Артур Анатольевич говорит, на 2008 год. А я сейчас расскажу. Дело в том, что... А я в Кэпанаш, в картотке, по-русски, азербайджанские друзья, они по-русски лучше понимают, по-русски ничего не понимают. В 2008 году у нас были проведены, выборы были проведены президента Грузии, которые считаются, что были сфальсифицированы и сфабрикованы. 5 января 2008 года. Одновременно был проведен опрос населения по поводу того, хотим мы это НАТО чертово или не хотим. И около 70% этих фальсифицированных опросов тоже было показано. С тех пор прошло 6 лет. Знаете, что 6 лет? 6 лет это 2000 дней. Это тогда эти те 6 лет, которые изменили все на свете.
После этого проводились много опросов, IDN, NDP, как они назывались, ИРА, и ни одна собака не спросила население Грузии, что хочет или нет. Потому что если она спросит, увидит, что население Грузии разделено, приблизительно так, треть не хочет никуда, треть, возможно, хочет НАТО, треть хочет другую сторону. Вы понимаете, в чем дело? Здесь нет консенсуса. И каждая власть приходит, и этот... Новая власть продажная говорит то же самое, говорит, что мы выполняем волю народа. Никакую волю народа вы не выполняете. Раз, потому что вы его не спрашиваете. Правильно? Не спрашиваете. Не спрашиваете. Ну как мне вы его не спрашиваете? Когда до меня дойдет очередь, я отвечу. Это да, мой вопрос. Вы его не спрашиваете. Я закончу вещами. Мне кажется, что прозападный курс Грузии, который анонсируется, а на котором вообще стоим все, на самом деле не является прозападным, а вырождается в протурецкий. А это другой еще вопрос. Вот о независимости Грузии, вы понимаете, когда национальное движение сказало, «Гавдевнот, русети туркетит». Где потом даже теоретически не ставится вопрос об восстановлении суверенитета. Ну это здесь подтвердил представитель национального. Юра, чем китхоса от Шейхеба? Лебисцити, кибатоно, не бисмири, а чем не би, а из лебисцити. Боло, а чем не би, ромели сакатвелуши чатальда. Ивел Адгилзе гавида калтулиоцнева да меовеце гавида националуи моцнева. Ранаили гахалбебули арчевнеби салунда ყოფილიყო შენ მაინც დამეთანხმები რომ ჯამში ამათ 50%-ზე მეტი აიღეს. და ორივეს პროგრამაში ქონდა დასავლური არჩევნები. მე ვინც აიკითხა მოსახლეობიდან ეს პროგრამა ერთ მომენტში. თუ ამაზე არის საუბარი ქვეყანაში არის მხოლოდ ამაზე. სამწუხაროდ სხვა სერიოზულ საკითხებზე არა. ორივე გამუდმებით ლაპარაკობს ამაზე, ორივემ პირველი და მეორე ადგილი აიღეს ისე, რომ შემდეგი ძალა შოეულ მესამე ადგილზე არის. Არჩევნებზე დიახაც ვლინდება ამომრჩევლის ასე ვთქვათ ნება, ვისაც უნდა და შეეძლო ბურჯანაძისთვის მიეცა ხმა, ვისაც უნდა და შეეძლო ნათელაშვილისთვის მიეცა ხმა, რაც მიიღეს, ეს მიიღეს. ეს უნდა თეთრი და ეთერი საკუთა ადამიანური და არისტოტელმა თქვა 4000-ზე მეტი თუ არ ამორჩეული, არავითარ დემოკრატიაზე საუბარი ზედმეტია ლაპარაკი. აი შეხედე ჩვენ ესეთი რაღაც ხდება, ბაზარია. იოა, შენ გინდა კამათი, კამათისთვის კი ბატონო. მოუშენ და მაგასვირო. გეუბნებიო. ასებითად არჩევნები ეს არის ასე თქვა პლებისცი. ეს თემა სულ ხუეტების ცენტრი არის. ამიტომ აქ მე ვერ გავიზიარებ ასე თქვა ჩვენ შეხედულებას. იმავდროულად მე ვაღიარებ თვითოული თქვენთაგანის უფლებას კონდეთ თქვენი შეხედულება იმის თაობაზე, რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა მოიქცეს ასე თქვა საქართველო, რომელი იქნება მისთვის სწორი გეოპოლიტიკური არჩევანი და რომელი იქნება მცდარი. Магам, ехла შედაება შამფუთან ასევე ცოტა უცნაურად მომეჩვენა, იმიტომ საქართველოსთვის ეს არის პერიფერიული გზა, რომელიც აი აქედან მარაბდიდან მიდის იქით ყალსისკენ. ამიტომ შამფური ამ შემთხვევაში ვთქვათ ფოთიდან ლაგოდეხამდე, ნუ აი ეს იქნებოდა ვთქვათ ჰორიზონტალური შამფური და აფხაზეთის გზა სხვათაშორის ვერტიკალური შამფური არის, მაგრამ თქვენ რატომღაც აფხაზეთის გზა აპრიორი კარგად გონიათ და ეს გზა აპრიორი ცუდად. სხვათაშორის მაპატიეთ თქვენი ლაპარაკეთ, მე აგიშლიდით ახლა მემაცა. სხვათაშორის ეს გზა გარკვეული ეკონომიკური გამოცოცხლების ახალქალაქისთვის იქნება და მოგიწოდებთ რომ ამაზეც ასე ვთქვათ დაფიქრდეთ. ეს კომპონენტი ამ გზას, იმიტომ რკინი გზა სიცოცხლე არის, მის გარშემო რაღაცა ხდება. არც ერთი მუშას ომეხი არ მიიღეს იქ სამუშაოდ. არც ერთი. ჩემ, ნუ მე ყველა საკითხზე ვერ გიპასუხებ. ბოდიშ ვიხდი, მაგრამ რატო შეიძლება წესი ელემენტალური წესი იყოს დავცვი. ეხლა მაპატიეთ, მაგრამ რა შეეხება აზერბაიჯანს? საქართველო აზერბაიჯანის პოლიტიკას კი აატარებს, მაგრამ საქართველო იზიარებს და უსმენს თავისი მეზობლის პოზიციას და შეძლების და გვარად ითვალისწინებს მას. ეს არის კეთილ მეზობლობის ასე ვთქვათ ანა და ბანა. ისევე როგორც საქართველოს შესაბამისი სამსახურები დღე და ღამე მუშაობენ ხოლმე, რომ აღდგეს ლაზი ასე ვთქვათ გასვლა, იმიტომ სომხეთი ამაში ძალიან 4/5 დაინტერესებული.
ვაჭრობა, აი ხო და 4 მეხუთედი თურქული რო გადის, მაშინ მითხარით ამ მოსკოვი ერევნის გზაზე რა უნდა იაროს? სადა ის ის ტვირთი, რომელიც დატვირთავს ამ გზას? აი არის ასეთი ტვირთი. აი არის ასეთი ტვირთი. თურქული ტვირთის ბრუნვა იქნება. კაცი, თუ შეიძლება ადგილებიდან ადგილებიდან არ შეიძლება. ამ საკითხში თურქეთი არ შეიძლება და იმ საკითხში თურქეთი არ შეიძლება. კაცი, ცოტა ცოტა თავისებური ჩვენ ეს არა ყველგი არ შეიძლება, იმიტომ რომ ხალხი არის ასეთ კითხვა არ დაუსვას. და დროს დროსაც დროშიც თუნი თემებია. აი არის ერთ მნიშვნელოვანი თემები, მაგრამ შევეცადოთ რომ ობიექტურად დავინახოთ პლუსი და მინუსი. დამოკიდებულ ნამდვილ ქვეყანაში ცხოვრება რა. არავის ვერ არ ვიყოთ რა. არასდროს არ ხდება. კარგი, არა, ეკუპასავა. ჩვენ დროს გავაკეთეთ. ქალბატონი. არ იმუშავებს ეს პოტის ქალბატონს. ქალბატონის სპეციალისტად აი ეს რა შეიძლება. მადლობა მოგაცენ, ახლა ძალიან დაგიხარეთ. მაგრამ მე ერთი შეკითხვა მაქვს. ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ უსაფრთხოებზე, ხო? ახლა თქვენ იძახეთ, რომ არჩევნებზე ხალხმა მოგცა ხმა და ესე იგი, რადგან ამომრჩეველმა მოგცა ხმა, იქ არის განაცხადებული პროდასამური კურსი, ნატო და რაღაცა. ახლა როგორც რიგით ადამიანს, მე არ მაქვს ერთი შესაძლებლობა და ასე ვარ ვალდებული ვიყო ჩახედული იმ წვილმანებში, რაც მოიცავს, რაც საფრთხებს დაიმებს, მოიცავს სხვა ეს გზა. ჩვენ განავაცხადეთ, რომ მივდივართ ნატოში. კი ბატონო, ნატოში შედის მრავალი ქვეყანა და ეხაც არ არის ერთსულოვნება. ყოველთვის, ეხლა მერკელი კი ბატონო აკრიტიკებს ამჟამად ის, მაგრამ როცა ხდება რაღაცა პრინციპული მომენტები, გერმანია მხარს უჭერს რუსეს. ესე იგი შეიძლება მოხდეს ისე, რომ ვთქვათ ჰიპოთეტურად, ვთქვათ 5 წლის მერე ჩვენ უკვე ვართ ნატოში შესასვლელები და გერმანიამ არ მოხდეს სხვა, იქ არის ისეთი კანონი, რომ თუ ერთი სახელმწიფო არ არის თანახმა, ესე იგი არ მიგვიღებენ ნატოში. მეორე მხრივ ჩვენ ხალხს ლამის ეფორიაში არ ვარო ჩახედულიო ყველაზე კარგად. ლამის როგორც წესი ეგ ხდება ხოლმე. ჩვენ ხალხში უკვე პანაცეად კი გახდა ეს მომენტი ნატოში შესვლა. იცით რატო? იმიტომ რომ ნატო მიაჩნია როგორც კეთილ დღეობის და უმეტეს შემთხვევაში აი ნატო მოვა და ჩვენი ეს ტერიტორიული თლიანობა აღდგება. ეს ერთი. მეორე, თუ შეიძლება ნატო ქვეყანა არის ამერიკის შეერთებული შტატები, როცა ჩვენ ნატოს გულისხმობ, უფრო წინ იწევა ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც როგორც წესი და რიგი არ ემორჩილება რიგ მომენტებში არც გაეროს უშიშროების კანონებს, აი იუგოსლავია და ბომბა შეიჭრა ერაყში. თან ერთი მითხარით, ნატოს მოგებული ომი ყველგან არიულ დარიულობას იწევს, გამოდის იქიდან და მერე ჩვენ როგორც ახლო მეზობლები ვთქვათ ერაყის და რა ვიცი კიდე რომელ ქვეყნებში, ჩვენ უნდა ჩვენ თავზე გადავიტანოთ. აი ამ გამოწვევების დროს, როცა ჩვენ არავარ 100%-ულად გარანტირებული რომ შევალთ ნატოში, თან ნატო ახლა კიპროსის პრობლემა გავიხსენოთ. კიპროსი დღესაც არ არის გაერთიანებული. ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ აი ამ ვითარებაში, რომ არ ვიცი ახლა მე მინდა ძალიან გამთლიანება, ჩემი მთელი ბავშვობა გატარებული მაქვს ნეაფაზეში, ძალიანაც მინდა სულაც მხრივაც რო იყოს ტერიტორიული მთლიანობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შევძლებთ ჩვენ ნატოში შევიდეთ, რუსეთის ამბიციების დავაყვა ყოფილოთ, თან ტერიტორიული მთლიანობა წავადგინოთ? მადლობა ყურადღების წასაგებია. ხო, თქვენ წვიმანებში რა თქმა უნდა ახალ გარკვეული, მაგრამ დეტალებში კარგად აღწერილი და შიშოკო პროგრამების კი გაქვს საკითხული შესაძლოა, მაგრამ კაი, ამაში საქმე არის. ლეიბორისტების ფანი ვარ. ლეიბორისტების პროგრამა გექნება საკითხული, ხო? ხო, ახლა ნატო არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის არანაირი, ასე ვთქვათ, გარანტი, უფრო მეტიც ნატოს ძალიან არ უყვარს, ასე ვთქვათ, ქვეყნები, რომლებსაც აქვს ტერიტორიული. ეგრე გონია.
ჩეულებრივ ფაქტს. არავინ არ იცის როგორ გონია ჩეულებრივ ფაქტს. იმ პრობლემა არ ჩატარებულა, რა ვიცი რა გონია. იგი გასწრშვა საკუთრში. ნუ, მე ასაგეთი. ნუ, მე ნაკლებად საქმის კუში ვარ, როგორ იცვლება საზოგადოებრივი აზრი, დინამიკა და ასე შემდეგ. ასეთი ილუზიები იყო. ასეთი ილუზიები იყო, მაგრამ ახლა ეს ილუზიები შემცირდა, თუმცა მე იმას არ ვამბობ, რომ ასეთი ილუზიები არის. არის ასეთი ილუზია და მე არ ვიცი რა პროცენტი, მაგრამ გამოკითხულთა გარკვეული პროცენტი გეტყვით, რომ ნატოში მინდა, იმიტომ რომ აღვადგინოთ ჩემი ტერიტორიული მთლიანობა, რაც რა თქმა უნდა მცდარი მიდგომა არის, იმიტომ ნატო არ დაიწყებს თავის საქმიანობას, ასე ვთქვათ, რუსეთთან ომით, არავითარ შემთხვევაში. და ნატოს მიმართ თქვენი გამოთქმული კრიტიკის მე შეიძლება ვიზიარებდე მას, მაგრამ მე მესმის, თუმცა მე გეტყვით, რომ ნატოს შექმნის დღიდან არ დაფიქსირებულა არც ერთი შემთხვევა, რომ ნატოს ორი სახელმწიფო ყოფილიყო ერთმანეთთან საომარ მდგომარეობაში. ყველაზე ახლოს იყვნენ, მაგრამ ომამდე მაინც არ მივიდა კვიპროსის კრიზისის დროს. ამის ჩაქრობაც, ასე ვთქვათ, მოხერხდა. ამიტომ კომფორტული არის ნატოს შიგნით ყოფნა, ჯერ ესეთი ნატოს მეხუთე ატლანტიკური ქარტიის მეხუთე მუხლი გიცავს გარე აგრესიიდან და მეორე ნატოს შიგნით, ასე ვთქვათ, ომები არ ხდება, იმიტომ იქ სხვა მექანიზმები მუშაობს და ასე შემდეგ. ერაყის ოპერაცია მე შემიძლია დაგეთანხმოთ, რომ არ იყო ნამდვილად ერაყის ოპერაცია, ასე ვთქვათ, წარმატებული. იუგოსლავიის იმას სხვადასხვა შეფასება აქვს, მაგრამ ამაზე, ასე ვთქვათ, ნუ ვიტყვი. ეხლა თქვენ აქცენტს აკეთებთ ნატოზე, მაგრამ ნატო მხოლოდ ერთი შემადგენელი ნაწილი არის და ეს არის ის შემადგენელი ნაწილი, სადაც საქართველო ეძებს თავის, მოდით ასე ვთქვათ, უშიშროებას. თორე აგერ არის მეორე ბლოკი DST, რომლის წევრი იყო სომხეთი და აზერბაიჯანი და იომეს, რომლის წევრები იყვნენ საქართველო და რუსეთი და იომეს, და ეხლა რუსეთი და უკრაინა კვლავ, ასე ვთქვათ, ომობენ. ასე რომ, იცით რა არის? არჩევანის საკითხია. ბლოკი არისო, ეს იყო არჩევანის საკითხია. არ შეიძლება მოუსმინო. კი ბატონო, დეკაბრში იყვნენ სომხეთიც და აზერბაიჯანი. დეკაბრში, მოდეკაბრში არა, დეკაბრში იყვნენ. მაპატიეთ, ვიცი ეს საკითხი. ხო, ამიტომ ვიმეორებ, ეს არის არჩევანის საკითხი. როდესაც სომხეთმა მიიღო შაშან სექტემბერს ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო, ეს იყო სომხეთის გადაწყვეტილება და არავის არ აქვს უფლება უკარნახოს სომხეთს რაქნას და უკარნახა ვინმე? ჩემი აზრით უკარნახა. მე არავარ დარწმუნებული, რომ ეს პრეზიდენტ სერჟ სარქისიანის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითი გადაწყვეტილება იყო, რომელიც ეფუძნებოდა სომხეთის მოსახლეობის უმრავლესობის გადაწყვეტილებას თუ ნებას. მაგრამ საქართველო პატივს ცემს სომხეთის ამ გადაწყვეტილებას. და მიუხედავად იმისა, რომ ახლა სხვადასხვა მიმართულება აქვს ჩვენი საგარეო ორიენტაციის ვექტორს და სომხეთის საგარეო ორიენტაციის ვექტორს, ვცდილობთ, რომ ამ ახალ რეალიებში მოძებნოთ ურთიერთქმედების, არამც თუ შენარჩუნების, არამედ გაღმავების შესაძლებლობა, რომ წევრობამ იქ და წევრობამ აქ ხელი არ შეგვიშალოს ნორმალურ კეთილმეზობლურ რეჟიმში. როგორც კიდე ჩვენ გვაქვს ეგრე კიდე ჩვენ ორი ოფცია, პირველი და მეორე. აი პატრიოსანი კაცი. აჩმაგური ბატონები მოგისალმოს. უკაცრავა, თუ შეიძლება. ისეთი ღვა ანალიზი იყო ჩვენი მდგომარეობაში და ძალიან ძნელია რაღაცა შეკითხვა, აი შევეკითხო ბატონო ივლენე, აი ამაზე რა ვთქვა. არ მინდა შეკითხვა, პროფი ცოტა ვიოცნობო. 10 წლის მერე როგორ ხედავთ თქვენ საქართველოს? აი გეოპოლიტიკის მხარეა სპორტში გამო. იურა, неприлично. Ну, я закрыли просто. Запуля брат ещё эти башку от патрулей. Нет. Всё-таки каким он хочет видеть Грузию через 10 лет? О, хочу и увижу это две большие разницы, какая. Хотим, по-моему, мы все в его лице хотим. Расцветающую, хорошо. А насколько она близко к реальности? Вопрос без ответа.
კითხვა პასუხის გარეშე. ბატონო იულიანი, თუ შეიძლება მაშინ თუ ამდენი გადავაცხდეთ, გიორგი თუმასიანი არის სახალგაზრდობო ანთა კლუბის თავმჯდომარე და მე თუ შეიძლება მე რო მომესეს საძულობა ერთი პანარა კითხვის დასმის და ამით ვამთავრებ. კარგი? შეძლო ამის დამახავ. ხო, კაი. არა, მე რო დისდარი ვარ. ბატონო, ფინალში მადლობა სამკერსო მოხსენებისთვის, როგორც ასე კომალევარმა. მე არ გიორგი თომასიანი, საქართველოს ახალგაზრდა ანთა კლუბის თავმჯდომარე. ცოტა დადებით ნოტაზე რომ დაბრუნდეთ, საკმაოდ მწვავე დისკუსიის შემდეგ. მე როგორც ვიგით მოქალაქეს ახალგაზრდას, რამდენიმე საკითხი მაწუხებს დღეს უსაფრთხოების თუ ჩვენი ქვეყნის. და თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის ის კორიდორი, სატრანსპორტო კორიდორი, შექმნაზე, რომელსაც შექმნაზეც საუბარი ახლა, კერძო ბურისო ბროკის ვირაპის რენოვაცია და გარკვეული სატრანსპორტო პროექტების იქიდან დაწყება, რაც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის რაღაც მომენტზე თქვენი აზრი მაინტერესებს, აღმოჩნდება თუ არა უსაფრთხოების მხრივ პრობლემად, პირველი და მეორე, ეს არის ავალეთის გზა. სატრანსპორტო გზებზე საუბრობთ პერსპექტივაში, რაც შეიძლება შეიქმნას ან არა, მაგრამ ეგზა ფაქტია, რომ უკვე იქნება და შესაძლებელია თუ არა დადგეს ის მდგომარეობა, რომ ეს იყოს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და ტერიტორიული მთლიანობისთვის რეალურ საფრთხეს აღმოჩნდეს. მადლობა წინა. გასაგებია, მადლობა. ასებითად თქვენი ციტას მეკითხებით, რომ აი ჩაკუჩი კაიამეა, ну ну ბუნებრივია, რომ ის გაქვს მოთხოვნილება, რა თქმა უნდა, კაიამეა, ამდენ რაღაცაში გჭირდება, მაგრამ ახლა ჩაკუჩი თუ დაიწყებ, ხო, შუშის მტოევას, ფანჯევის მტოევას და თავში ჩაეთმოს, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია. კი, გზა კარგია, მაგრამ ახლა როკის გვია მას თქვა ძალიან ცუდი ასოციაციები გამოიწვია, ხო, ჩემში, იმიტომ ახლა 2008 წელს შემოვიდა და შემოვიდა ტექნიკა. აქ ისევ და ისევ რა კუთხით ვუდგებით? დღევანდელ ვითარებაში, დღევანდელი რუსული პოლიტიკიდან, ასე ვთქვათ, გამომდინარე და თქვენ მით უმეტეს ამ საკითხზე მომუშავე ადამიანს, ну აი პუტინის წლევანდელი ვალდა ის სიტყვა, პუტინის შაშანდელი ვალდა ის სიტყვა და ასე შემდეგ. პუტინის რუსეთის პოლიტიკა, თუ ამას პოლიტიკა ქვია უკრაინაში, რუსეთის პოლიტიკა საქართველოსა და მოლდოვის მიმართ. ეს ძალიან სერიოზული რისკები და გამოწვევები არის და ამ თვალსაზრისით თუ შევხედავ ჩვენ როკის გარემონტებულ და ასე ვთქვათ მოდიფიცირებულ გვირაბს, რა თქმა უნდა ჩვენ თვალწინ გვიდგება ასე ვთქვათ ტრასა, რომლითაც საქართველოში შემოდიან ტანკები. არსებულ ვითარებაში, აი არსებულ დღევანდელ ვითარებაში, სხვა დატვირთვას მათალი გითხრათ, მე ვერც კი ვხედავ. როდესაც სამხრეთ ოსეთი აკეთებს თვით იზოლაციას, რაც სრულიად უცნაური არის, ამიტომ სამხრეთ ოსეთს არანაირი პერსპექტივა არ აქვს, თუ მას საქართველოსთან მიმოსვლის გზები არ აქვს გავლილი და თუ სამხრეთ ოსეთის ტერიტორია არის არა აპენდიციტი, ასე ვთქვათ, არამედ ეს არის სამოძრაო გზა. იქნება ეს საქართველოდან რუსეთისკენ, სომხეთიდან იქიდან აკეთა. სხვა დღევანდელ ვითარებაში რისთვის გაარემონტეს ეს ისე იმისთვის, რომ ტანკებმა იმოძრაონ. სხვა პასუხი ამ ვითარებაში, ასე ვთქვათ, არ არის. თუმცა ვიმეორებ, ну შეიძლება ვითარება შეიცვალოს და შეიძლება მართლაც პირგუნვისთვის და მაშინ ну ყოველ შემთხვევაში იმაზე ლაზზე არ ვიქნებით დამოკიდებულები. დაახლოებით იგივე პასუხი მაქვს კახეთის გზაზე. ოღონდ ამასთან დაკავშირებით აჟიოტაჟი საერთოდ უცნაური მგონია, როკის გვირაბი გარემონტდა და გაიხსნა, ხო? და იქ საერთოდ, ასე ვთქვათ, ქართულ ხელისუფლებაში ეს თემა არ განიხილება ჯერჯერობით. კი, არის ინფორმაცია, რომ იქიდან აშენებენ, არის ინფორმაცია, რომ ნუ ჯერ ესეთი უკვე ერთხელ ააშენეს და ფული შეჭამეს. ახლა მეორედ აშენებენ და მე მგონი ისევ კაი ფულს შეჭამენ ასე. იქ ცნობილია, რამდენი ხიდი არის საჭირო, რამდენი კილომეტრი არის, რამდენი რაღაც. ქართული მხრიდან ასე ვთქვათ, არაფერი არ აკეთდება. ამიტომ თუ დადგება ეს დღის წესში, ну ალბათ საქართველოს ხელისუფლებაში იმჟელებენ, ნახავენ პლუსებს და მინუსებს, რისკებს და ასე შემდეგ, იქნება ეს გზა, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ვაჭრობის თუ რაღაცა დამატებითი გზა რუსული საჯარო პოლიტიკების აქეთ საჯაროების შემთხვევაში გადასვლისთვის, თუმცა ну მე ვფიქრობ რუსეთის სამხედრო შესაძლებლობები, რომელიც არსებობს,
საკმარისია კახეთის გზის გაეშეც იმისთვის რომ საქართველოს საკითხი საკმაოდ ასე ვთქვათ მალე გადაწყვიტოს. ამიტომ ყველაფერს აქვს კონტექსტი. დღევანდელ კონტექსში სამწუხაროდ როკის გვირაბი აი ასე გამოიყურება. კონტექსტი შეიცვლება, კარგი, ისე ვუგოთ. და შეიძლება ბოლოდი თქვა პატარიკი სამალს და უკასრავად ჩვენი კითხვები დასრულდა. მადლობა. ესე იგი, მე როდესაც ვაკვირდები ხოლმე საქართველოს საშინაო პოლიტიკას იმ სფეროში, რაც ეროვნულ უმცირესობებს შეეხება, ზოგჯერ ესეთი აღქმა რჩება, შეიძლება რჩება, რომ ეროვნული უმცირესობები განსაკუთრებით კომპაქტურად სადაც არიან დასახლებულები, აღქმული არიან საქართველოს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები პირების მიერ, როგორც ერთგვარი, ასე ვთქვათ, trouble maker-ები, ანუ პრობლემების, პოტენციური პრობლემების შემქმნელები, პოტენციური, ასე ვთქვათ, შესაძლებელი არის ასევე მათზე, ასე ვთქვათ, იმის თქმა, რომ ალბათ აითხოვენ რაღაც ენის გამოყენებას ადგილობრივ დონეზე, იმიტომ რომ სეპარატისტები არიან და ასე შემდეგ. ასეთი შესაძლებლობა რჩება, რომ საქართველოს ხელისუფლება აღიქვავს, ზოგადად ყველა ხელისუფლება, არამხოლოდ ახლანდელი, უმცირესობებს განსაკუთრებით რეგიონებში კომპაქტური დასახლება სადაც არის, როგორც პოტენციური არასტაბილურობის პრობლემების წყარო და არ აღიქვავს როგორც რესურს, არ აღიქვავს როგორც security providers, აი უსაფრთხოების მომწოდებელს, ასე ვთქვათ, რომ ქვეყნისთვის ეს ადამიანები ამ კონტექსტში შეიძლება ნამდვილი რესურსი იყოს იმისთვის, რომ უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი, გარანტირებული. როგორ ფიქრობ ბატონო ივლიანე? პირველი, არის თუ არა ეს ასე, ანუ აღიქმებიან თუ არა უმცირესობები იქ სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ, როგორც პოტენციური არასტაბილურობის და პრობლემების წყარო? მეორე, თუ ეს ასე არის, რატო ხდება ასე? და მესამე, რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ ყველამ ერთად, სახელმწიფო ორგანოებმა, საზოგადოებამ, აბსოლუტურად ყველამ ერთად, იმისთვის, რომ არ ხდებოდეს უმცირესობათა აღქმა, როგორც პოტენციური პრობლემების შემქმნელებისა? პირველ და მეორე კითხვაზე პასუხი ერთად. ასია სამწუხაროდ, მე ისევ და ისევ ახლა პროცენტულად მე ვერ გეტყვით, მაგრამ ეს საკმაოდ გავრცელებული აზრი არის, მოდით ასე ჩამოვაყალიბოთ. რა აქვს ამას საფუძვლად? კი ბატონო, გეტყვით რა აქვს ამას საფუძვლად. საქართველოში კონფლიქტები მოხდა ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში და კონფლიქტების წყაროა, ახლა მე აფხაზებს ნამდვილად ვერ უწოდებ, ეროვნულ უმცირესობას და დიასპორას, ეს მკვიდრი მოსახლეობა არის, მაგრამ იქ სადაც მკვიდრად ცხოვრობდა, ну майнс унციესობაში მყოფი. იქ მოხდა კონფლიქტი და სხვა შეის მოხდა, ასე ვთქვათ, ცხინვალში, სადაც ასე ვთქვათ, კომპაქტურად და მკვიდრად ცხოვრობდნენ და არ მოხდა, ну არ ვიცი, კახეთში, სადაც არ არის ვთქვათ ოსური სოფლები, მაგრამ იქ არ მოხდა. ასეთი რამე მოხდა ვთქვათ გაგაუზიაში, ასეთი რამე მოხდა ყაიაბახში. ანუ ასეთი ტიპის აზროვნებისთვის საფუძველი მართლაც ასე ვთქვათ არსებობს და შეშფოთების ის სადაც არიან იქ არის პრობლემების კვანძი, ასეთი რამე სამწუხაროდ არსებობს, იმიტომ მართლაც განვითარებულა ასეთი კონფლიქტები, ხომ? რა არის არასწორი? არასწორი არის ის, რომ დრო არის ჩვენს ქვეყანაში მივხვდეთ, რომ არც ჯავახეთში კომპაქტურად მცხოვრები სომხებისგან და არც ქვემოქართში კომპაქტურად მცხოვრები აზერბაიჯანელებისგან ასეთი საფრთხე არ მოდის საქართველოსთვის, არც მისი მთლიანობისთვის, არც მისი ერთიანობისთვის და არც სხვათაშორის მისი გეოპოლიტიკური და საგარეო პოლიტიკური არჩევანისთვის. ჩვენ არაერთხელ და მე ეს ვახსენებ, დავწმუნდით, რომ ეს ჯგუფები არიან ლოიალურები და პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მათ მეტი მონაწილეობა მიიღონ, ასე ვთქვათ, საქართველოს მათ შორის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ჰქონდეთ თავისი
say, ასე თქვა, თავისი თქმის შესაძლებლობა, რომ ამ რეგიონებში შეჩევნები კი მიმდინარეობდეს, როგორც ეს სამწუხაროდ ასე თქვა ხდება. არამედ მიმდინარეობდეს ნამდვილი არჩევნები და მათი წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში ღილაკებს კი აჭერდნენ მხოლოდ ჩუმად. არამედ გამოთქვამდნენ ღიად მათი რეგიონების პრობლემას, რომ ეს ამას არ კონდეს გარიგების და რაღაცა მიჩუმათების ასე თქვა ფორმა, არამედ პრობლემა იყოს დაყენებული, გაჟღერებული და მოთხოვნილი იყოს მათი გადაწყვეტა. ასევე, რა თქმა უნდა, თვითმმართველობა საკმაოდ იმედის მომცემად იწყებდა ეს დღევანდელი ასე თქვა ხელისუფლება ამ ადგილობრივი მმართველობის სისტემის ასე თქვა კი იყო და მე ვიცი რა პროექტიც იყო და მე სამწუხაროდ ვიცი რა დარჩა ამ პროექტისგან. დარჩა ცოტა. იყო გაცილებით ბევრი და გაცილებით ასე ვთქვათ უკეთესი. მაგრამ ადგილობრივი თვითმმართველობა, ძლიერი ადგილობრივი თვითმმართველობა ეს არის მათ შორის ეთნიკური პრობლემების განმუხტვის ასე ვთქვათ შესაძლებლობა, როდესაც ადამიანებს აქ აქვთ, აი მაქვს სამხედრო ბიუჯეტი. ეკლესიის რემონტს ვაკეთებ, სკოლას ვაშენებ, თუ გზა გამყავს, აი ვფიქრობ რა მირჩევნია. და აი ის უკმაყოფილება ცენტრის მიმართ, ო აი ამან არ გამირანოთ. აი ასეთ პირობებში მიწევს ცხოვრება, გონივრულობა მართებს. მოდი ასე ვთქვა, დავითვლი და იმის მაგივრად მოიქცევი. თანაც თუ ამ რაიონის ხელმძღვანელობა, არჩეული ხელმძღვანელობა უკეთ მოიქცევი და გვერდითი რაიონის მოსახლეობა ამას ისევ აირჩევენ, ამას არ აირჩევენ და ასე შემდეგ. მწვავე არის, მოდით თქვათ, რომ ხანდახან ჰიპერტროფირებულიც არის, იმიტომ რომ ასეთ სპეციფიკურ რაიონებში და რეგიონებში სოციალური პრობლემების განხილვა ეთნიკური პრიზმით ხდება ხანდახან. ეხლა მე არ მგონია, რომ ჯავახეთში მდგომარეობა უარესი არის, ვიდრე თქვათ რაჭაში, მაგრამ იქ კიდევ არის სპეციფიურობა არის. და ამ სპეციფიურობას, რა თქმა უნდა, ბძენი სახელმწიფო მოღვაწე უნდა უწევდეს ანგარიშს. მაგრამ ვიმეორებ, ამ პრობლემების მოტანა, ასე თქვა, ცენტრში და სრულფასოვანი ჩართვა პოლიტიკურ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, დღევანდელი დღის ამოცანა არის და ეს ამოცანა წარმატებით არის გადასაწყვეტი ურთიერთმდობის საფუძველზე, იმიტომ რომ ურთიერთმდობლობის საფუძველი ჩემის აზრით ჩვენ არ აქვს. დიდი მადლობა ყველას.